პირველი არხი და იბერია წარმოგიდგენთ. გამოცხადებულ საპროტესტო გამოსვლებამდე ზუსტად 10 დღე დარჩა. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებთ საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. იარაღით სახელმწიფო გადატრიალების გეგმა, პოლიტიკური რეპრესიები თუ მოახლოებული 9 აპრილის წინ ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციის დისკრედიტაციის მცდელობა. რას ფიქრობთ კვირის მთავარ სკანდალზე, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოპერატიულ მასალაზე და ამ მასალაში ნაჩვენებ ისტორიებზე? მსგავსი ქმედებებით ხელისუფლება საზოგადოების დაშინებას ცდილობს, რაც მიუთითებს იმაზე, რომ თავად ხელისუფლებაა 9 აპრილის აქციით დაშინებული. ეს სალომე ზურაბიშვილია. ადამიანები, რომლებიც ამ კადრებში ვიხილეთ, საფრთხეს უქმნიან არა რომელიმე პოლიტიკურ ძალას, არამედ სახელმწიფოს, ეს კი უკვე ხელისუფლების სახელით გოკა გაბაშვილის პასუხია. ქვეყანაში განვითარებული პროცესების კვალდაკვალ დღეს პოლიტიკურ კვირაში წარმოგიდგენთ კვირის მთავარ თემებს და ამ თემებზე ხელისუფლების და ოპოზიციის მოსაზრებებს. ტელეომები და გამოტელევიზორებული საქართველო. ასე ასათაურებს კვირის სკანდალს 27 მარტის საქართველოს რესპუბლიკა. ძველი ბიჭები ვერაფერს შეცვლიან. ახლა არა ნგრევის, არამედ აშენებული შენარჩუნების და ახალი შენების დროა. ესაა ფრაზები მიხეილ სააკაშვილის განცხადებებიდან. ფარული ჩანაწერების და პოლიტიკური სკანდალების კვირა 9 აპრილამდე ორი კვირით ადრე. მასალა ვნახე, ეს არის აბსოლუტური აბსურდი. ეს არის მეთოდები, რომელიც სააკაშვილს უკვე დაუძველდა. ჩვენ ძალიან ნათლად ვმიჯნავთ პოლიტიკურ ბრძოლას და იმ კრიმინალურ ელემენტებს, რომელიც წარმოდგენილი იქნა. იარაღით ხელისუფლების გადატრიალების თუ ოპოზიციის დისკრედიტაციის მცდელობა. ვიღაც მამცაჯები, კალაშოვები, ძველი ბიჭები, ზემანში წყვილით შეტყობილები, ვერაფერს საქართველოში ვერ შეცვლიან. დღეს პოლიტიკურ კვირაში მთავარი თემებით პირდაპირ ეთერში მოусმინეთ ხელისუფლებას და ოპოზიციას. აუცილებელია, რომ გადადგეს მიხეილ სააკაშვილი და დაინიშნოს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები. მხოლოდ ამის შემდეგ გახდება შესაძლებელი დემოკრატიული, სამართლებრივი სახელმწიფოს შენება, რომელშიც დამყარდება კანონის უზენაესობა. მადლობა მინდა უთხრა პრეზიდენტ ჩირაკს იმისათვის, რომ ასეთი ბრწყინვალე დიპლომატი გამოაგზავნა საქართველოში. მიშა აღარ არის ამ ქვეყნის პრეზიდენტი, რაც არ უნდა იქ არჩებოდეს. მათი გზები უკვე კარგა ხანია გაიყო. მინისტრი, რომლითაც ვარდების ხელისუფლება თავს იწონებდა, დღეს ხელისუფლების სასწრაფოდ გადადგომას მოითხოვს. სალომე ზურაბიშვილის პირველი კომენტარები ნინო ბურჯანაძის პარტიის გარშემო აგორებულ სკანდალსა და დაპატიმრებებზე. ორი დილა აქ. წინ წამოვიდეს, წინ წამოვიდეს. ის დღეს ირაკლი ალასანიას გვერდითაა და სააკაშვილის გადადგომას მოითხოვს. რატომ დასახელდა გენერალთა კლუბი დაპატიმრებული გველუკაშვილის ფრაზებში და რა იტყვის კვირის მთავარ სკანდალზე ია ყარყარაშვილის პოლიტიკური კვირა. ყველა პოლიტიკური პარტია, მათ შორის რადიკალური პოლიტიკური პარტია, ასეთი ტიპის ადამიანებს, ასეთი ტიპის გეგმებს უნდა გაემიჯნოს. გოკა გაბაშვილის პოლიტიკური კვირა, რას იტყვის იგი კვირის სკანდალზე, განხორციელებულ დაპატიმრებებსა და ოპოზიციის ბრალდებებზე, კიდევ გაგრძელდება თუ არა დაჭერები. მაშ ესე დავიწყო დღევანდელი დღე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სპეციალური მიმართვით დაიწყო. მოგმართავთ როგორც ხელისუფლებას, ისე ოპოზიციას, რათა არც ერთმა მხარემ არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოს ძალისმიერი მეთოდები, არამედ პირიქით სამშობლოს საკეთილდღეოდ გადადგან ისეთი ნაბიჯები, რომ არსებული პრობლემა გადაიცრას, დაძაბულობა მშვიდობიანი გზით განიმუხტოს. მოუწოდებ საზოგადოებას მის თითოეულ წევრს გამოიჩინონ სიბრძნე, შეინარჩუნონ სიმშვიდე და გააძლიერონ ლოცვა ქვეყნისთვის. შეგახსენებთ, ეს ილიამ მეორე სპეციალური მიმართვაა 9 აპრილის წინ. ჩვენი იარაღი შიშველი ხელებია, აცხადებს ოპოზიცია. იგივეს აცხადებს ხელისუფლება, რომ არ აპირებს ძალის გამოყენებას, თუმცა სიტუაცია რომ კრიტიკულია და პროგნოზის გაკეთების საშუალებას აშკარად არ იძლევა ფაქტია. ქვეყნის მომავლის გადასარჩენად აუცილებელია გადადგეს მიხეილ სააკაშვილი და დაინიშნოს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები. ნათქვამია ერთობის მანიფესტში, რომელიც ოპოზიციურმა პოლიტიკურმა სპექტრმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა მიიღეს. მანიფესტის ტექსტი უზენაეს სასამართლოსთან გამართულ ბრიფინგზე დავით მაღრაძემ წაიკითხა. ჩვენ შეიძლება შევეწიროთ ამ ბრძოლას, მაგრამ არ დავნებდებით. ეს განცხადება დღეს კახა კუკავამ გააკეთა. აი ასეთი განწყობით ხვდება ოპოზიცია 9 აპრილს, ხელისუფლებას ცოტა ხანში მოусმენთ. მანამდე კი ოპოზიციის ბლოკი დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი პირველი სტუმარი იქნება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. მე მას დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ქალბატონო სალომე. დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. გთხოვთ დაიკავოთ თქვენი ადგილი. ძალიან დაძაბული პერიოდი საქართველოსთვის, სიტუაცია არის კრიტიკული, ამაზე საუბრობს თითქმის ყველა და მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო კვირის მთავარი თემით. დაახლოებით ასეთი სათაური გამოვიტანე დღევანდელ გადაცემაში. ეს იყო ოპოზიციის დისკრედიტაციის მცდელობა ხელისუფლების მხრიდან, ვგულისხმობ ფარულ ვიდეო ჩანაწერებს, რომელიც გამოქვეყნდა ბურჯანიძის პარტიის გარშემო აგორებულ სკანდალს. თუ რეალურად ჩვენ შეგვიძლია რომ მართლა ვიფიქროთ გამომდინარე იმ კადრებიდან, რაც ვნახეთ იარაღზე საუბრიდან და ასე შემდეგ, რომ იყო დაგეგმილი სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა. ჯერ მინდა ინგა დიდი მადლობა მოგახსენოთ იმისთვის, რომ დამპატიჟეთ. მადლობ თქვენ. მაქვს მე მგონი 22 წუთი. დიახ. ღია ეთერი, ძალიან მნიშვნელოვან დროს და ამიტომაც ძალიან მადლობელი ვარ. 10 დღე დარჩა 9 აპრილამდე და ცოტა მეტი. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული პერიოდი. ჩვენ შევდივართ არა კრიტიკულ, არა რაღაცა საფრთხის მომცველ პერიოდში, არამედ საქართველოსთვის ისტორიულ პერიოდში. ჩვენ, ესე იგი, საზოგადოება, საქართველოს მთლიანად მოსახლეობა, ან შევასრულებთ ჩვენ ვალს ამ ქვეყნის მიმართ და მაშინ ქვეყანა დადგება თავის ადგილას და ამიტომ არის 9 აპრილი არჩეული რიცხვი და თარიღი. იმიტომ რომ 9 აპრილს 1999 წელს სწორედ ეს მოხდა. საქართველო დადგა თავის ადგილას. იმის მიუხედავად თუ რაც მაშინ ემუქრებოდა და შეასრულა თავისი მოვალეობა. თუ არა და დამოუკიდებლობა არ იქნებოდა. დღევანდელი მდგომარეობა საქართველოსი არის დაახლოებით იგივე. რა არის იგივე, ქალბატონო სალომე, როდიონოვია იგივე თუ ვთქვათ ის საფრთხე რაც იდგა მაშინ 9 აპრილს? ჩვენ დამოუკიდებლობას, ემუქრება სახელმწიფოებრიობას, დღეს არის უზურპაცია, დღეს ძველი ბიჭები არიან ხელისუფლებაში. სააკაშვილს პასუხობთ ეხლა, მისი განცხადება მინდა შეგახსენოთ. არა, მე სააკაშვილს აღარ პასუხობ, ეს დამთავრდა ეს დრო. კი, თუმცა მან თქვა, რომ ძველი ბიჭების დრო აღარ დაბრუნდებაო. ხო, მაგრამ პასუხად არ მინდა ეხლა დიალოგში, ნამდვილად არ შევალ და ვეღარ შევალთ დიალოგში, სანამ იქნება ეს ხელისუფლება, იმიტომ ამ ხელისუფლებამ ამოწურა ყველანაირი თავისი რესურსი, თუნდაც ის რესურსი, რომ რამე გააკეთოს და რამეთი დაგვემუქროს, ის პროვოკაციები, რასაც დღეს აქვს ადგილი, ეს არის სასაცილო თუ არა სატირალი, რომ ისევე ტრიალდება იგივე ის სქემები, რომელსაც ვიცნობთ და ზოგიერთი კიდევ უფრო კარგად იცნობს ძველი დროიდან. რას გულისხმობთ? მოდით თუ შეიძლება დამიკონკრეტეთ ის პროვოკაციები, საუბრობთ რაზე? ჩანაწერებზე, ფარულ ვიდეო ჩანაწერებზე. თქვენი პირველი კომენტარი, რომელიც ბრიუსელში გააკეთეთ, თუ არ ვცდები, ამ ჩანაწერებთან დაკავშირებით იყო ასეთი, რომ დაიწყო პოლიტიკური რეპრესიებიო. რას იტყვის დღეს სალომე ზურაბიშვილი იმ ფაქტებიდან გამომდინარე? მე გეთანხმებით, ჩვენ ერთად გვაქვს ნანახი ძალიან ამაზრზენი ფილმი ნოემბრიდან ნოემბრამდე. მაგრამ ის ფაქტები, რაც იყო ეხლა გამოტანილი ეკრანზე, ვთქვათ, იძლევა თუ არა იმის საფუძველს დავფიქრდეთ, მართლა ხომ არ გეგმავდნენ ვიღაცეები, არაშესაძლებელია ოპოზიცია, მაგრამ ვიღაც ადამიანები იარაღით გადატრიალებას. მე მგონი ამ ქვეყანაში და ალბათ თქვენი შემდგომ სტუმარი, რომელიც მოვა, იმასაც იგივეს იტყვის, ამ ქვეყანაში ყველაფერი არის კონტროლის ქვეშ. და პირველ რიგში ალბათ იარაღი და წამალი, ასე რომ იმათ დაუტოვოთ რაც მათ აქვთ. ჩვენ ეს იარაღი არა გვაქვს და არც გვჭირდება არაფერში, იმიტომ ჩვენი იარაღი არის ის ხალხი, რომელსაც დღეს მივმართავ, ის ქართველი ერი, რომელიც დადგება 9 აპრილს თავის ადგილას, ამაში მე ვარ ღრმად დარწმუნებული. არ ვიცი როგორ ვთქვა და რა ენით ვთქვა ისა, რომ მე ვიცი რომ მოვა ძალიან დიდი რაოდენობით ხალხი და ჩვენ დავდგებით, სადაც ჩვენი ადგილი არის, რომ ჩვენ დაველოდოთ დამთავრებას ამ ხელისუფლების. აი ეს ხელისუფლება უკვე ყველა თავისი მაჩვენებლებით უკვე დამთავრებული არის, ესე იგი რესურსები აქვს ამოწურული. კიდევ ერთი რამე ჭირდება, რომ ხალხი გამოვიდეს და დადგეს. ხალხი იდგა უკვე ერთხელ ქალბატონო სალომე, მე იმიტომ გეკითხებით ამას, რომ თქვენ როდესაც ამბობთ, რომ ხელისუფლებამ ამოწურა რესურსები, ამ დროს ხელისუფლება ამბობს, რომ ეხლა რა დროს ნგრევაა, ეხლა რა დროს დაპირისპირებაა და სულ არაფერი ეტყობა ხელისუფლებას, რომ ვინმე წასვლას აპირებდეს. არა, არ აპირებენ თუ აპირებენ, ამას ვნახავთ. ეს არ არის ჩვენ წინასწარმეტყველები არა ვართ. მე ვამბობ, რომ ხალხი გამოვა და ეს მიშა სააკაშვილმა ძალიან კარგად იცის, ამიტომ ის ყველაფერი რაც ხდება ამ დღეებში და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ დღეებშიც იგივე დატრიალდება, იმიტომ უკვე რესურსებიც აღარა აქვს, ელოდებით კიდევ ახალ კომპრომიტებს. ახალი მოიგონონ და არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს, რომ საქართველოს მოსახლეობა დადგეს თავის გზაზე. ეს არის ის გზა, რომელიც უნდა გავიაროთ ერთად, ერთი სულით, ერთი გულით. აქ გადახვევა ამ გზიდან არ არსებობს და გადახვევაში მე ვგულისხმობ, გინდათ შევარდნა, გინდათ გარიგება. ორივე არის გადახვევა ამ მთავარი გზიდან. ჩვენი გზა არის იქ დადგომა და იქ დუმილით, სიტყვით, მაგრამ ძირითადად დუმილით, ეს იქნება მარხვის მძიმე კვირა, რომელიც გველოდება წინ. ყველანი უნდა დავდგეთ ერთად და აქ მინდა ეხლავე ვთქვა, რომ აქ არ არის დადგომა ან ჩემთან, ან ვინმესთან, ან ვინმე ვინმესთან, ან ვინმე ვინმეს წინააღმდეგ. აქ ჩვენ ყველანი დავდგებით ჩვენთვის, ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი შვილებისთვის. ქალბატონო სალომე, თუ შეიძლება ამიტომ დავდგებით ერთად. და დავდგებით სანამ, ანუ ეხლავე ამაზე მოვდივარ, სანამ არ წავა ეს ხელისუფლება. აქ არის, მე უკვე ვიხმარე ესა და ბოდიშს ვიხდი, დახამხამების პრინციპი და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ბავშვობაში გაიარეთ ეს, რომ დაუდგებით ამ ხანაგს და ეტყვით, რომ აი პირველი ვინ დაახამხამებს. ამ შემთხვევაში ამ ხანაგებზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ ვინ დაახამხამებს პირველი, ესე იგი ვინ არის უფრო დარწმუნებული თავის თავში, ვის ჯერა რომ მომავალი ჩვენი არის და ვის ჯერა რომ საქართველოს გადარჩენა გადის ამ უზურპატორების მოშორების გზაზე. ქალბატონო სალომე, მოდით ჩაგეკითხებით, მე მგონი რომ ჩვენ უფრო გვჯერა, მე მგონი რომ მოსახლეობას უკვე ყველაფერი აქვს გავლილი, ყველაფერი აქვს გამოცდილი, ყველაფერი დაინახა ომის ჩათვლით. დესტაბილიზაცია მოახდინეს ამათ ქვეყანაში, კრიმინალები ესენი არიან და დახოცეს ხალხი, ყველაფერი გაუკეთეს ამ საცოდავ ქვეყანას, წაართვეს ყველაფერი რაც რესურსი იყო ამ ქვეყნის, ამიტომ მოსახლეობამ ძალიან კარგად იცის რა დარჩა გასაკეთებელი და ამას გავაკეთებთ ერთად, წყნარად, დინჯად, ძალიან სერიოზულად, აქ არაფერი ღრეობაც არ იქნება, არც სხვადასხვა ტიპის გადახვევები, არც ლანძღვა არ იქნება, ლანძღვის დრო არ არის, არც აგრესია. რომ ხალხი ამდენი დღე იდგება. მე მინდა შეგახსენოთ ნოემბრის დღეები. ფორმა იქნება მონახული, სადაც ვინც უნდა იდგეს, ის იდგება ბოლომდე და მე პირობას გაძლევთ აი დღეს ყველას წინაშე და თქვენ წინაშე, რომ მე ვიდგები ბოლომდე. ჩვენ გვაქვს ცოტა მეტი პასუხისმგებლობა, მოსახლეობას მოვთხოვთ, რომ ყველამ განსაზღვროს რამდენი შეუძლია და როდის შეუძლია, იქნება პიკები, იქნება ცოტა უფრო თავშეკავებული დღეები, იმიტომ ჩვენ უნდა გავძლოთ და სააკაშვილმა არ უნდა ჩათვალოს, რომ ჩვენ დავიღლებით. დაღლა არ მოდის, დაშლა არ მოდის, უკან დახევა არ მოდის, ეს არის 9 აპრილის მთავარი მნიშვნელობა და ამიტომ ამოვირჩიეთ 9 აპრილი. 9 აპრილს საქართველომ არ დაიხია უკან. საქართველო წინ წავიდა. ჩვენ არ დავიხევთ უკან. კარგი, ქალბატონო სალომე, მე მინდა ერთი კითხვა დაგისვათ, წეღან შემთხვევით არ მიკითხავს, რომ თქვენ ფიქრობთ ხო, რომ ხალხი ვთქვათ იდგება. მე მინდა შეგახსენოთ 6 ნოემბერი. მე ამას შემთხვევით არ ვიხსენებ, თითქმის აღარ იყო აღარავინ აქციაზე. რატომ გისვამთ იცით ამ კითხვას?. ეს მშვიდობიანი პროტესტი დაუსრულებლადაც რომ გაგრძელდეს და მიიღოს თუნდაც ისეთი სახე, რაც იყო 6 ნოემბრის ღამეს. მე მახსოვს, მქონდა ჩართვა, მაშინ ღია ეთერი მიმყავდა, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია იყო თითქმის ცარიელი. მაშინ ხელისუფლებას უმტყუნა ნერვებმა, თორემ იქ უკვე დასაშლელიც აღარაფერი იყო. რომ მოხდეს ასე, გაიწელოს დროსა და სივრცეში. რას მოიგებს ოპოზიცია? არაფერი ეტყობა, მე წეღანაც ვთქვი სააკაშვილს, რომ იგი სადმე აპირებდეს წასვლას. მე მინდა თქვენგან მოვისმინო კონკრეტული პასუხი. მოიცადეთ, კონკრეტული პასუხი. პოლიტიკური რომანტიზმის ხანაში ვართ ეხლა თუ მართლა გჯერათ, რომ ის მიდის ხელისუფლებიდან? მე მართლა მჯერა, იმიტომ მე ვნახე სააკაშვილი გარეთაც და შიგნითაც და ეს არ არის ადამიანი, რომელიც არის გამძლე რამესი, ამოწურა ყველა თავისი რესურსები, ხრიკები, რაც გინდათ ის დაარქვით. უკვე არაფერი საშუალება აღარ აქვს არაფრის, თუნდაც ომის დაწყების. ალბათ კიდე რამე რესურსი რო ქონდეს და ჯარი რო ყავდეს, შეიძლება წავიდოდა რაღაცა ომზე, რომ კიდევ ერთხელ დაგვიტრიალოს ისა, რომ ომი მტერი გარეთ არის და რა დროს ეს არის. და კიდევაც რაღაცა მცდელობები იყო, მე ვლაპარაკობ სომხეთთან მიმართებაში, მაგრამ ესეც აღარ გამოსდის. ამიტომ გულისხმობთ მის განცხადებას იმან ამოწურა ყველა თავისი რესურსები და ჩვენ ვიცით რას ვაკეთებთ, ჩვენ გავაკეთებთ ამაც ბოლომდე, ჩვენ ვერ დავბრუნდებით წარსულში, 7 ნოემბერი აღარ არის, იქ მოთხოვნა იყო სულ სხვა. დიახ. თუ დამეთანხმებით ამაში და მოთხოვნებიც იყო, სხვათა შორის ცოტა არეული, აქ არის ერთი მოთხოვნა, ეს იქნება ბოლომდე. უნდა წავიდნენ ის ბანდა უზურპატორების, ახალაიები, სააკაშვილი, ადეიშვილი, მერაბიშვილი და კოდუები, კიდევ ვინ გინდათ. რაღაც 12 კაცი უნდა მოშორდეს ამ ქვეყანას, რომელსაც არაფერი არ აქვს საქმე ამ ქვეყანასთან აწი და საქართველო უნდა დაუბრუნდეს თავის ხალხს, თავის კონსტიტუციას, თავის არჩევნებს. აქ არ არის ლაპარაკი რამე ნგრევაზე, რამე არეულობაზე. იქ ჩაბარდება ეს ყველაფერი კონსტიტუციურად, როგორც არის. როგორ? მე ეს შეკითხვა ამას წინა დაუსვი ერთ-ერთ სტუმარს ასევე ოპოზიციიდან, ეს იყო ლევან გაჩეჩილაძე. აი ვთქვათ წავიდა სააკაშვილი, შემდეგ როგორ ვითარდება მოვლენები? შემდეგ ვითარდება ძალიან კონსტიტუციურად თქვენ ამბობთ, როგორ ვინ ატარებს არჩევნებს, ვინ დათო ბაქრაძე თუ დარჩა. დათო ბაქრაძე არის. დობაზე არ არის აქა, დობა იქნება ხალხის წინაშე. ის ხალხი, რომელიც გამოვა და მიაღწევს იმას, რომ მიშა სააკაშვილი და მისი ბანდა წავიდნენ ქვეყნიდან, ის იქნება გარანტორი, რომ დათო ბაქრაძე თუ ვინც იქნება იმ ადგილას კონსტიტუციურად, რაც არის გათვალისწინებული, ის მოიქცევა უაღრესად კარგად. მე ამის პირობას გაძლევთ. იმიტომ ის იქნება ხალხის ყურადღების ქვეშ. დათო ბაქრაძე. დათო ბაქრაძე იქნება ეს პირველი რიგში კონსტიტუციურად ის არის. თუ არ იქნება ისა, მერე მოდის კონსტიტუციური რიგი. რას შვებით იმ შემთხვევაში, რას აკეთებთ ქალბატონო სალომე, თუ სააკაშვილი არ წავა? თქვენი ამ ოპტიმიზმის მიუხედავად, თუ ის არ წავა? არ არის ეს თუ, არ არსებობს. როგორ არ არსებობს? მე ვიქნები, სანამ არ წავა სააკაშვილი. კი, მაგრამ შესაძლებელია ეს აქცია დავიდეს 20 ლიდერის პროტესტამდე, არ არის შესაძლებელი. არ არის. ანუ თქვენ აცხადებთ, რომ იქ არ დაიშლებით. თუ თქვენ იცით რა არის დღევანდელი განწყობა საქართველოში და რა დააშავა ამ ხელისუფლების, ამ უზურპატორებმა, კიდევ ერთხელ ხელისუფლება არ მინდა მათ დავარქვა. და რა შეიძლება კიდევ მოხდეს ამ ქვეყანაში თუ ესენი არ წავიდნენ, მაშინ თქვენ დარწმუნდებით, რომ ჩემსავით ამ გზაზე დადგება მთელი საქართველო, დავინახავთ ამას 9 აპრილს და დავინახავთ ამას იმ დღეებში, როცა ჩვენ გამოვიწვევთ ხალხს, რომ კიდევ ერთი პიკი გვჭირდება, თუ კიდევ დაგვჭირდა. კომპრომისი. გუშინ მან ახსენა ასეთი სიტყვა დიალოგი. მე მინდა დაგისვათ კითხვა, არის თუ არა შანსი, რომ მიხეილ სააკაშვილის მხრიდან იქნას რაღაც თემა ისეთი, მაპატიოს მაყურებელმა შემოგდებული, მოდით პირდაპირ ვიტყვი, რაზეც შეიძლება, ხო, მაპატიეთ, უბრალოდ ისე ძალიან მარტივი ენით რომ ვთქვათ, რაზეც შეიძლება წამოეგოს მისი დაპირისპირებული მხარე. ან ეს არ დავარქვათ შემოგდებული თემა, დავარქვათ გნებავთ კომპრომისი პოლიტიკურ ენაზე და თქვენ წახვიდეთ მათთან დიალოგზე. აი თუ წარმოგიდგენიათ იგივე საპარლამენტო არჩევნები, ჩვენ მოვისმინეთ წინა კვირაში გაჟღერებული საპარლამენტო რესპუბლიკის შექმნის ინიციატივა. ამ შემთხვევაში როგორ მოიქცევეთ? ეს იქნება სრული გაბითურება ოპოზიციის, სამუდამოდ მე ვიტყოდი, რამე გარიგებაში გასვლა და ეს არის მხოლოდ გარიგება. სააკაშვილთან დიალოგი დამთავრდა, როცა ომის შემდგომ შეთავაზება იყო ოპოზიციიდან, სხვათა შორის და არა მისი მხრიდან, რომ აი წამოდით და ეროვნული რაღაცა თანხმობა შევქნათ, რომ გადავარჩინოთ ეს ქვეყანა, ხელახლა დავაყენოთ ფეხზე. არც მოისმინა და სრული დუმილი იყო და არავითარი ინტერესი. მაშინ დამთავრდა, მაშინაც ძალიან ძნელი იყო ამ იმაზე წასვლა და ვიღაცები ამბობდნენ, რომ როგორ შეიძლება და რაღაცა. მაშინ დამთავრდა ყველა ფორმა, ყველანაირი დიალოგის შანსი ამ ქვეყანაში მათთან. დიალოგი იქნება, როგორ არ იქნება. დიალოგი იქნება, როგორც კი წავა ეს ბანდა, დიალოგი იქნება იმ კონსტიტუციურ ხელისუფლებასთან, რომ ყველაფერი ჩატარდეს მშვიდობიანად, წყნარად, დინჯად, როგორც ეკადრება საქართველოს. ანუ თქვენ ერთი წუთითაც არ უშვებთ იმას, რომ სააკაშვილი არ გადადგება. შეუძლებელი არის, იმიტომ მაშინ მე გეკითხებით, ვის აქვს მეტი ნერვები? მე თუ სააკაშვილს, ჩვენ თუ სააკაშვილს? არ ვიცი, მე ნამდვილად ვერ გეტყვით, საქართველოს მთლიანად მოსახლეობას თუ სააკაშვილს? იცით რა? მე მგონი რომ სააკაშვილის ნერვებმა უტყუნა არაერთხელ და ეს არის ბოლო, როცა უმტყუნებს ნერვები. კარგით, ქალბატონო სალომე, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. გამორიცხავთ თუ არა, რომ მოხდეს, რა ვთქვათ, ძალისმიერი რაღაც პროვოკაცია? გნებავთ იგივე ხელისუფლების მხრიდან, ან გნებავთ გარკვეული ადამიანების მხრიდან, რომელიც შესაძლებელია იყვნენ ოპოზიციაში, მაგრამ მათ ითამაშონ, ვთქვათ, არა თქვენთვის მისაღები თამაში. დიახ, იარაღი, რომელიც ვნახეთ ჩვენ, ეს კვირის მთავარი თემა იყო სკანდალი, მე მინდა ამ თემას მიუბრუნდე. გამოვიდა ისე, რომ დილა დაიწყო ნინო ბურჯანაძის განცხადებით, მან გააკეთა განცხადება, რომ მისი პოლიტიკური გუნდის პოლიტიკური რეპრესიები დაიწყო და შემდეგ ჩვენ დაგვიდეს მასალები და მართლა ამაზრზენი იყო ამ ადამიანების, ნარკომანების დანახვა იარაღით ხელში. გამორიცხავთ თუ არა, რომ მოხდეს იქ რაღაც ისეთი, რაზეც ეხლა თქვენ არ საუბრობთ. დღეს თქვეს ძიძი გურმა და კუკავამ, აი ესო შიშველი ხელები არისო ჩვენი იარაღიო. მაგრამ იქ რომ უცბად იარაღი აღმოჩნდეს. მე მგონი რომ ჩვენ თავის გამართლების რეჟიმში სულ არ გვჭირდება რომ ვიყოთ, იმიტომ არაერთხელ იყო გამოსვლები 100,000-ის, 200,000-ის და არც ერთხელ არ ყოფილა და არ არსებობს ეს იარაღი ჩვენ ხელში. ამითი დავიწყოთ და დავამთავროთ და იქიდან ამათ შეუძლიათ მხოლოდ ეხლა პროვოკაციები, იმიტომ ის გაფრთხილებები, რაც მიიღო სააკაშვილმა უცხოეთიდან. დიახ. არის ისეთი, რომ რამე რო გაბედოს, რომ არ შეიძლება რომ გაბედოს. მან მიიღო ასეთი მითითებები. ამითი თავდება მისი ყველაფერი. ვისგან მიიღო ეს მითითებები კონკრეტულად თუ ევროპისაგან და ამერიკისგან. მიიღო ძალიან სერიოზული, ძალიან რადიკალური, ვიტყოდი, რადიკალური არის სიტყვა, რომელიც ყველას მოწონს. ამიტომაც იმას აღარ აქვს იმის საშუალება, რომ ითამაშოს პროვოკაციებზე იქა 9 აპრილს და 9 აპრილიდან. ამიტომ ეხლა თამაშობენ იმას, სხვა საკმაოდ დამეთანხმებით ალბათ ამაში, უნიჭო ფილმებით და უნიჭოთ მოწყობილს. ასე რომ ჩვენ დავივიწყოთ ესა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ამას არ ვუშვებთ და ვერ დავუშვებთ. მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ქვეყანაში კიდევ ერთხელ ამას ვიმეორებ, რომ ყველამ იცოდეს, რომ იარაღი არ არსებობს, რომელიც არ არის სრულიად გაკონტროლებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. ამიტომ თუ ვინმეს ექნება იარაღი ხელში, ეს იქნება მერაბიშვილის იარაღი და არავის არ ექნება. დამირწმუნეთ ერთ რამეში, რომ ამ ხელისუფლებას ამისი რესურსიც აღარ აქვს. როგორც ჯარი აღარ ყავს, ისე ეს პროვოკაციების თამაშის დრო დამთავრდა საქართველოში. მე ამ შეკითხვას დავუსვამ დღეს გოკა გაბაშვილს, სხვათა შორის ეს კითხვა მინდა მას დაუსვა სწორედ, ვთქვათ, აი ამ მასალასთან დაკავშირებით ოპოზიციაში რაც არსებობს კითხვები, მაგრამ ერთი ასეთი შეკითხვა თქვენთანაც, მე ვიცი ეს იწვევს ხოლმე ერთგვარ გაღიზიანებას, განსაკუთრებით როცა ოპოზიციასთან ამ შეკითხვას ვსვამ, მაგრამ ქალბატონო სალომე, თუ წავა სააკაშვილი, რას ნიშნავს? მოდის იგივე გუნდი, ვინც ყავდა ამდენი წელი, მინუს სააკაშვილი. ვგულისხმობ ნინო ბურჯანაძეს, ვგულისხმობ ზურაბ ნოღაიძეს, ვგულისხმობ იგივე ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, ვგულისხმობ გოგა ხაინდრავას და ასე შემდეგ. რას იტყვით? ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. გავრცელდა ასეთი ინფორმაცია, რომ მომავალ არჩევნებში, თუ იგი დაინიშნება ვადამდელი არჩევნები, საპრეზიდენტო კანდიდატურად თქვენ დაუჭერთ მხარს ნინო ბურჯანაძეს და სალომე ზურაბიშვილი იქნება მისი მთავრობის პრემიერი. მე მინდა ამაზე თქვენი კომენტარი მოვისმინო. ჩემი კომენტარი არის ამაზე ძალიან მარტივი. იქნება არჩევნები, საპრეზიდენტო არჩევნებში, რომელშიდაც ალბათ ვერ მივიღებ მონაწილეობას, მაგრამ ვინ იცის ამ ქვეყანაში ისე იცვლება ყველაფერი, რომ ანუ არ გამორიცხავთ, რომ თქვენც იყო. ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ დღესდღეობით და დღევანდელი კონსტიტუციით ვერა და მე ამისთვის არ ვემზადები არანაირად, საარჩევნო კამპანიას არ ვატარებ და არც ერთი ჩვენთაგანი არ ჩავატარებთ საარჩევნო კამპანიას ამ 9 აპრილის პერიოდში, ამისი დრო მოვა მერე და მე გეტყვით ერთ რამეს, ჯერ ერთი არჩევნები. გადაწყვეტს, ვინ იქნება პრეზიდენტი და ვინ იქნება პრემიერი. პრემიერი გარიგებით არ მოდის, ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში. გარიგება რას ნიშნავს? პრემიერი მოდის არჩევნებით, საპარლამენტო არჩევნების შედეგი არის პრემიერი და არის ან არ არის კოალიცია. ამიტომ ვნახავთ, როგორი პრემიერი იქნება, რომელ პრეზიდენტთან. მაგრამ მე კიდევ ერთ რამეს გეტყვით და მინდა ვისარგებლო დღევანდელი ღია ეთერით, იმიტომ მე თითქმის არ მომეცა საშუალება ამ არხებზე, რომელიც გადის საზღვარგარეთ, რომ მივმართო დიასპორას. გისმენთ. იმიტომ ჩვენ დავდგებით 9 აპრილიდან და ვიქნებით სანამ საჭირო იქნება, რომ სააკაშვილი და მისი ბანდა წავიდნენ, მაგრამ ჩვენ ვიდგებით იქა კიდევ მეორე მიზეზისთვის, იმისთვის, რომ ისინი ის მილიონნახევარი ქართველი, რომელიც წასული არის, იმათ მიეცეთ საშუალება, რომ დაბრუნდნენ. და მე ძალიან მაინტერესებს, რატო ვთვლით, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას მხოლოდ ის ძველი სპექტრი, რომელიც ნება მომეცით ვთქვა, იმიტომ რომ ჩემი კოლეგები არიან, ცოტა მოძველებულია. ვინ არიან მოძველებული? ლევან გაჩეჩილაძე, ირაკლი ალასანია, ნინო გურჯანაძე, სალომე ზურაბიშვილი. რატომ არ ვთვლით? კითხვას ვსვამ, რატომ არ ვთვლით, რომ საზღვარგარეთ იმ მილიონნახევარში გამოცდილება მიღებული, ან იმ ბიზნესმენებში, რომელიც დღეს მხოლოდ ფულს იღებენ იმისთვის, რომ გაამაგრონ ის ხელისუფლება, რომელიც ვეღარ გამაგრდება. რატომ ვთვლით, რომ არ შეიძლება იყოს ახალი კიდევ კანდიდატები, რომელსაც მე შეიძლება დავუჭირო მხარი? ანუ გეგულებათ ასეთი კანდიდატი. მეგულება ძალიან ბევრი. ჩვენ გვაქვს უზარმაზარი კაპიტალი საზღვარგარეთ, რომელსაც კარგად ვიცნობ, მილიონნახევარი ადამიანი არის, რომელიც ნებით თუ უნებლიეთ იმყოფება იქა. ნაწილი არის სერიოზული, რომელიც მზად არ არის კი არა, ელოდება როდის იქნება პერსპექტივა ამ ქვეყანაში, რომ დაბრუნდნენ. ის არის ჩვენი მომავალი. მათთან ერთად შეიძლება ვერ ვიდგეთ 9 აპრილს. ვერ დამისახელებთ ერთი ორ მათგანს, ისეც რომელიც შესაძლებელია საზოგადოებისთვის იყოს ძალიან საინტერესო. ნამდვილად არ არის საჭირო დღეს რომ დავასახელო, როგორც თქვი, დღეს არა ვართ საარჩევნო კამპანიაში, მაგრამ მე მინდა ვთქვა კატეგორიულად, რომ 9 აპრილს როცა ვიდგებით ყველა ჩვენს ადგილას, ჩვენ ვიდგებით თქვენს მაგივრათაც. ვინც ვერ იქნებით ჩვენთან გარკვეული მიზეზების გამო, იმიტომ ვერ დაბრუნდებით რუსეთიდან ან ევროპიდან ან ამერიკიდან ამ დღეებისთვის, ზოგიერთი შეიძლება ჩამოვიდეს, მაგრამ ჩვენ ვიქნებით იმისთვის, რომ შევქნათ ისეთი საქართველო, სადაც თქვენი ადგილი იქნება, სადაც ჩვენი ადგილი იქნება, ღირსების საქართველო, ღირსეული საქართველო, რომელსაც არ შეგვცხვება საზღვარგარეთ, როგორც მე მცხვენია, როცა დადის ზოგიერთები ამ ბანდიდან და უყურებ და ვხედავ სხვების ღიმილებს და მე მართლა არ მეგონა, მართლა არ მეგონა რომ როცა მოვდიოდი ამ ქვეყანაში და ჩამოვედი, მე მეგონა რომ ვაშენებდით მართლაც ახალ ქვეყანას და არ მეგონა რომ შემრცხვებოდა მე საქართველოსი. ეხლა გცხვენიათ? გარეთ? როცა ზოგიერთები არიან და ტყუილებს ლაპარაკობენ და ბრიუსელში ვარ ფორუმში და ტყუილები მესმის, რომ შენდება საქართველო და აქ არც ეკონომიკური კრიზისი არ არის და არც არავითარი პრობლემა და ვართ თურმე არ ვიცი რისი მშენებლობაში და მასაჟისტებზე ლაპარაკობენ უცხოელები, მცხვენია დიახ. და აღარ შემცხვება საქართველოსი და ამიტომ ვიდგები მე ბოლომდე თქვენთან ერთად, ინგა. დარწმუნებული ვარ და ყველა ღირსეული ჟურნალისტთან ერთად, ყველა ღირსეული ჯარისკაცთან ერთად, ყველა ღირსეული პოლიციელთან ერთად არ არის დაყოფილი დღეს საქართველო და ვინც ჩამოვა მიშა სააკაშვილის ფულით 7 აპრილს, ყველამ ჩათვალოს, რომ ჩვენთანაც ჩამოდიან, დღეს არ არსებობს ორი საქართველო, არსებობს ერთი საქართველო, რომელიც იშორებს წურბელებს. დიდი მადლობა. ქალბატონ ქაჯები, საყვარელი სიტყვა ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის, სხვა შორის ქალბატონი სალომე იყო ის პირველი მინისტრი, რომლის გადადგომასაც მოყვა ძალიან სერიოზული სკანდალი ქართულ პოლიტიკაში და ეს იყო პირველი ძალიან ხალხმრავალი აქცია თავის დროზე იპოდრომზე, ისე იპოდრომი უცნაურად დაცადა ქართულმა პოლიტიკამ. როგორც მაშინ ვეუბნებოდი ყველას, რომ თქვენ ჩემთვის არ მოდიხართ, მაგრამ თქვენთვის, ასევე 9 აპრილს ყველა მოდის არავისთვის და ყველასთვის. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გისურვოთ წარმატება, რაც შეეხება პირდაპირ ეთერში თქვენს მოწვევას, მე პირადად ორჯერ მინდოდა თქვენი მოწვევა, უბრალოდ თქვენ არ ბრძანდებოდით საქართველოში, ასე რომ ყოველთვის სიამოვნებით დაგიცმობ ჩვენს ეთერს, რამდენადაც თქვენ ხართ ყოველთვის ძალიან საინტერესო სტუმარი. ისე კარგი იქნებოდა ერთი მათგანი მაინც რომ დაგესახელებინათ, ვინც სავარაუდოდ შესაძლებელია გახდეს მომავალში. ვიფიქროთ ამაზე და. კარგი, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. მას შემდეგ თქვენ უსმენდით სალომე ზურაბიშვილს, ოპოზიციის ბლოკი პოლიტიკურ კვირაში გრძელდება. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ჩვენ ვბრუნდებით უკვე გია ყარყარაშვილთან ერთად. გენერალთა კლუბი იყო ნახსენები დაკითხული გველუკაშვილის მიერ, უფრო სწორედ იმ ფრაზებში, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა გენერალთა კლუბზე, პოლიტიკურ გეგმებზე 9 აპრილზე გია ყარყარაშვილს ვესაუბრებით. გენეტიკა იღვიძებს. ქართული ისტორიული ორთაბრძოლა თანამედროვე სტუდიაში. რაც შეეხება იმას, რომ ქართველობაა, ყველაფერი მაინტერესებს რა. და ამასაც ერთ თვალს ამოვუგდ. ვარ გადაიფიქრე მაშინ. გადავიფიქრე, ეგრევე მიყვარს. დაბრუნება შუა საუკუნეებში. არ ვი მტერი შემოგვეპარა და გავჭრა შუაზე. და გარდასახვა, რომელიც თქვენს თვალწინ მოხდება. ეგ სხვა სპორტია. იარაღი, რომლითაც ჩვენი წინაპრები იბრძოდნენ. სურეთში, სვანეთშიც, აჭარაშიც, ჩვენ მთელი საქართველო გვაქვს მოვული, რაც შეგვეძლო. შევძელით საბოლოო ჯამში, რომ ზუსტად ის ერთი სურათი მთლიანად აგვედგინა, რასაც ქვია ქართული საბრძოლო ხელოვნება. ოსტატი ამ იარაღის იმას აღწერს, რომ ნებისმიერ ფარში, ნებისმიერ ჯავშანში მისი დარტყმა გადის, ანუ მოწინააღმდეგეს ზიანს აყენებს. და ისინი, ვინც ბრძოლას ხელოვნებას უწოდებს. გურზი ვატრიალეთ ეხა, შვილდი აღარ ვისწავლოთ? წარმოუდგენელი გამძლეობა და დესერტად აალებული ნაკვერჩხალი. რატო უნდა ჭამოთ საერთოდ ნაკვერჩხალი? ნამდვილი მამაკაცების ნამდვილი გმირობები. გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. ვინ გაემგზავრება სამხრეთ აფრიკაში? მერვე ჯგუფში ლიდერები გამოიკვეთა. მაგრამ მთავარი ბრძოლები ჯერ წინ არის. 1 აპრილს 21 საათზე პირდაპირი რეპორტაჟი ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონიდან. ფეხბურთელები ყობიაშვილი დარტყმა და 1-1. საქართველოს ნაკრები მონტენეგროს მასპინძლობს. დაძაბული და საინტერესო შეხვედრა. 1 აპრილზე. დარტყმა და მეკარე მოიგერია. წინ წამოვიდეს. ის დღეს ირაკლი ალასანიას გვერდითაა და სააკაშვილის გადადგომას მოითხოვს. რატომ დასახელდა გენერალთა კლუბი დაპატიმრებული გველუკაშვილის ფრაზებში და რა სიტყვის კვირის მთავარ სკანდალზე გია ყარყარაშვილის პოლიტიკური კვირა. ყველა პოლიტიკური პარტია, მათ შორის რადიკალური პოლიტიკური პარტია, ასეთი ტიპის ადამიანებს, ასეთი ტიპის გეგმებს უნდა გაემიჯნოს. გოკა გაბაშვილის პოლიტიკური კვირა, რა სიტყვის იგი კვირის სკანდალზე, განხორციელებულ დაპატიმრებებსა და ოპოზიციის ბრალდებებზე, კიდევ გაგრძელდება თუ არა დაჭერები. პოლიტიკური კვირა კვლავ პირდაპირ ეთერში, ამჯერად ჩვენი სტუმარია გია ყარყარაშვილი. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ბატონო გია. მე მინდა თქვენთან დავიწყო საუბარი კვირის მთავარი თემით, სკანდალით, რომელიც დაიწყო კვირის დასაწყისში და ამ წუთამდე არის პასუხგაუცემელი მთელი რიგი შეკითხვები. თქვენი მოწვევის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო სწორედ ის, რაც მე რეკლამამდე გამოვაცხადე, გენერალთა კლუბი იყო ასეთი რამ ნახსენები. ამ გენერალთა კლუბში შედის გია ყარყარაშვილიც. მე მაინტერესებს თქვენი კომენტარი ამ სკანდალზე, იმ ვიდეო მასალაზე, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დადო, არის თუ არა ქვეყანაში საფრთხე იარაღის გამოყენებით სახელმწიფო გადატრიალების, რა სიტყვის გია ყარყარაშვილი? მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, თუ დღეს საზოგადოებაში თუნდაც არსებობს ერთი ფიზიკური პირი, რომელსაც წარმოუდგენია, რომ შესაძლებელია პოლიტიკური მიზნისათვის გამოყენებული იყოს იარაღი, მინდა ამ სტუდიიდან გავაფრთხილო. მინდა მივმართო, რომ წარმოდგენაც არა აქვთ რა არის იარაღის მიღწეული პოლიტიკური მიზანი. ეს არის საშინელება. რომელიც პრაქტიკულად მე მთელი ამ წლების განმავლობაში სხვადასხვა ბრძოლების თუ ომებში მონაწილეობის დროს საკუთარ თავზე ვიწვნი, ეს არის სისხლი, ცრემლი, უბედურება, რომლის ფასადაც არც ერთი პოლიტიკური მიზანი არ ღირს. არც მიზანი, არც მიზეზი და არც შედეგი. ეს მინდა აქედანვე გავაცხადო და თუ ამგვარი ვინმე არსებობს, ან რომანტიკოსი, ან ფანატიკოსი, რომელსაც ოდნავ მაინც ჯერავს, რომ შესაძლებელი იყოს გამოყენებული, მე მივმართავ და გმობ. რაც შეეხება რეალობაში არსებობს თუ არა ამგვარი რამ. დიახ, იმ მასალებზე დაყრდნობით, თუნდაც რომელიც ჩვენ ვიხილეთ ტელეეკრანებით. ხო, ნუ ჩემთვის ეს არის ძალიან უნიჭო სცენარი, თუ კონკრეტულად ამ მასალებს განვიხილავ, ჯერ ერთი გველუკაშვილი აკონტროლებდეს გენერალთა კლუბს, რომლის საპატიო თავმჯდომარეც მე ვარ, ცოტა სასაცილოა. რატომ არის სასაცილო? მე გველუკაშვილი მაკონტროლებს და მისი გავლენის იარაღი ვარ მე და ის გენერლები, რომლებიც ჩემი მოადგილეები იყვნენ ჩემი მინისტრობის დროს ამ ბრიგადის ხელმძღვანელები. თუ არ გეცინებათ თქვენ სასაცილოდ, გველუკაშვილის კონტროლის ქვეშ იყოს გია ღარღარაშვილი, მე მგონი. ამიტომ ამაზე სერიოზული არც არის კომენტარების გაკეთება. რაც შეეხება სხვა ფაქტებს, იარაღის ის ფაქტები, რომელიც იყო ნაჩვენები, რა. ნუ ამასაც პროფესიული კუთხით თუ შევაფასებთ, ძალიან საინტერესოა სად გაიცნო ერთმანეთი მყიდველმა და გამყიდველმა, მანამდე სანამ ისინი პოლიტიკურ პარტიაში შევიდოდნენ, როდის გაიგო, რომ თურმე ერთ-ერთი გამყიდველი იყო და იარაღის შეძენის შესაძლებლობები ქონდა. აი ეს არის გამოძიების საგანი და თქვენთვის ეს არ არის უტყუარი მასალა, ბატონო გია. აი რაც ჩვენ ვნახეთ ეკრანებზე. რა, მყიდველი და გამყიდველი? არ ვიცი, მე უბრალოდ გისვამთ კითხვას. შესაძლებელია მე მაქვს ჩემი კითხვები, ვთქვათ, სხვა ადამიანსაც, მაგრამ შესაძლებელია, რა, თანამშრომლები არიან მყიდველი და გამყიდველი. მაშინ მე მაინტერესებს, ამიტომ არის რომ ნდობა უნდა არსებობდეს, რომ გამოძიებული იყოს, სად როდის გაიცნეს ერთმანეთი მყიდველმა და გამყიდველმა, ბათუმშიც და თბილისშიც ერთი და იგივე გამყიდველი რო ყიდის იარაღს და თუ თქვენ ეჭვქვეშ აყენებთ, მაშ აქედან გამომდინარე, მე მაინტერესებს თქვენი პასუხი. რა დავარქვათ ამ კადრების გამოშვებას ეკრანზე პირდაპირ ეთერში, ერთი დღე, ორი, სამი, რა იყო ეს? ეს არის ძალიან კარგად მოფიქრებული, დაგეგმილი ფსიქოლოგიური ზემოქმედების საშუალებები, რომელიც გამოყენებული იყო, მიზნად ისახავდა საზოგადოების დაშინებას, დაზაფრვას, დათრგუნვას. სიმართლეს გეტყვით, 5 წლის წინანდელ ერთ დეტალს მოვყვები და გამოგიწყდებით, რომელიც ამგვარი რამ მე შევთავაზე უკანასკნელ თათბირზე ვარდების რევოლუციის წინ ედუარდ შევარდნაძეს, პრეზიდენტს და კობან არჩემაშვილს შინაგან საქმეთა მინისტრს. რა შესთავაზეთ? ნუ ამგვარი რამე ფსიქოლოგიური ზემოქმედების მექანიზმები გამოყენებული ყოფილიყო, რათა ვარდების რევოლუციის წინ განეიტრალებულიყო იარაღის გამოყენების საფრთხე. ანუ თქვენთვის ეს დასაშვებია, რაც? მე ეს მეცნიერება და თეორია, ქაოსის თეორია უშვებს ამას, იცით? და ამაზე ედუარდ შევარდნაძემ ეს არ იკადრა და ლაშა კობან არჩემაშვილმა ამაზე უარი თქვა, მინდა გითხრათ რა. ამიტომ ჩემთვის ამ სპექტაკლებს, რასაც ვუყურებ, ეს წამიკითხია, მისწავლია და გამიგონია. ჩემთვის ეს უცხო არ არის. საინტერესოა, ეხლა ისეთი აღსარება მოვისმინეთ, მე შევთავაზეო. საინტერესოა რას დადებდნენ, რომ წამოყოლოდნენ ამ წინადადებას. ფორმა. მე მინდა გითხრათ, მე კი არ შევთავაზე, რომ ეს გამოიყენო, ეს არის ერთ-ერთი ფორმა, რომელიც შეიძლება იყოს გამოყენებული. კარგით, ბატონო გია, მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ, ზუსტად 10 დღე არის დარჩენილი 9 აპრილამდე. ჩვენ წეღან მოვისმინეთ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი საუბრობდა დაჟინებით, იგი ამტკიცებდა, რომ ზუსტად აქვს პასუხი იმაზე, რა შედეგით დასრულდება 9 აპრილი. მე მაინტერესებს, რა სიტყვით თქვენ დღეს დგეხართ ირაკლი ალასანიას გვერდით. ეს გუნდი არის პრაქტიკულად ცალკე გუნდი, თუმცა ამ შემთხვევაში ოპოზიციასთან ერთად, დანარჩენთან ერთად დგება 9 აპრილის აქციებზე. თქვენი პროგნოზი როგორია? თქვენ რას ელით 9 აპრილს და როგორ ფიქრობთ, წავა სააკაშვილი? პირველი, მე ჩემი ნდობა და მხარდაჭერა გამოვუცხადე ბატონ ირაკლი ალასანიას. მეორე, რაც შეეხება 9 აპრილთან დაკავშირებით, მე ჩემი ხედვა მაქვს და ვთვლი, რომ ჩემთვის ერთის მხრივ ეს არის და მეც მაინტერესებს, რომ ვიხილო ნება ქართველი ხალხის, ხმა ერისა ეგრეთ წოდებული, სადაც მან უნდა გამოხატოს ნება-სურვილი, თავის სურვილი და ჩემთვისაც საინტერესოა რა რაოდენობის ხალხი მოვა. როგორ ფიქრობთ? ნუ ყოველგვარი გამოკითხვები დღეს რაც არსებობს, სხვა ხალხი შეიძლება ამას ეწოდოს. აი ამის შემდეგ დგება ყველაზე საპასუხისმგებლო მომენტი. ერთის მხრივ საზოგადოების საპროტესტო ტალღაში მონაწილეს, რომ შეინარჩუნოს სიმშვიდე, და უკიდურეს რადიკალი არ აღმოჩნდნენ, ხოლო მეორეს მხრივ პასუხისმგებლობა ხელისუფლების. რამდენად მათ ხელისუფალისთვის, რომელიც ამ ხალხის ხელისუფალია, რამდენად ისინი მზად არიან ჩახედონ მათ თვალებში, მოусმინონ მათ, მოისმინონ ხმა ერისა და ამის შემდეგ გამოიტანონ დასკვნები. ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა. ხმა ერისა ეხლა რასაც თქვენ ამბობთ, ამ შემთხვევაში თუ კი თქვენ საუბრობთ იმ ადამიანებზე, ვინც იქ უნდა მოვიდეს და იქ გაჟღერებულ მათ სურვილზე, ეს იქნება ერთადერთი. ჩვენ ვისმენთ ამ განცხადებებს, რომ სააკაშვილი უნდა გადადგეს. ეს იქნება ის ხმა, რომელსაც ვთქვათ ხელისუფლება მოისმენს საზოგადოების იმ ნაწილისგან, ვინც იდგება იმ მიტინგზე. ხო და ჩემთვის საინტერესო დეტალია, მე მესმის, რომ იმის მაგივრად ხალხი მოდის მთავრობის სახლთან, პარლამენტთან იმისთვის, რომ მიაწვდინოს თავის თმა, ხოლო მთავრობა და ხელისუფლება გადის ბათუმში დასასვენებლად. აი ეს არის საინტერესო, ხო? ჩემთვის. სად გადიხარ? ეს არის შენი თანამოქალაქეები, ის ხალხი, ვისი გულისთვისაც, ვისი კეთილდღეობის გულისთვისაც იმყოფები ხელისუფლებაში და ამ დროს შენ გადიხარ ბათუმში და იმის მოსმენაც არ გინდა, რატო სტკივა ამ ხალხს, რას სტკივა ამ ხალხს. თავისი მამულის ტკივა და თავი იმ ტკივილის ტკივა, რომელსაც სამწუხაროდ თვალები აქვთ და ვერ ხედავენ. ვერ გრძნობენ იმ ტკივილს, რომელიც დღევანდელ დღეს ქვეყანა ხალხი და ქვეყანა მოიცვა. პოლსზე უდევთ ხელი და მაჯისცემას ვერ გრძნობენ, რომ უკანას ოცნებაც კი დაკარგა ხალხმა იმ უპასუხისმგებლო ქმედებებით, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ გაწია. ეს რას გულისხმობთ? მითხარით თუ შეიძლება ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, თუნდაც იმ ნატოში ინტეგრაციასთან დაკავშირებით, რაც იყო ჩვენი ხელისუფლების წინასაარჩევნო პროგრამა, რასაც პირდებოდა ხალხს, ის მოლოდინი, რაც მოსახლეობას გაუჩინდა და ეს ოცნებები იყო, რითაც ეს ხალხი ცნობოდა და დღეს, როდესაც ამის ნაცვლად ჩვენ გვევლინება მხოლოდ და მხოლოდ რაღაც სადაზღვევო პოლიტექნოლოგების მიერ დაწერილი ტექსტები, ხუთპუნქტიანი ტექსტი, რომლის რიგითობასაც კი არ ცვლიან, ისე აქვთ ყველას დაზეპირებული. არა, მოდით ესე ხელაღებით ნუ ვიტყვით, სოციალური თემები, რომლითაც ხელისუფლება ვთქვათ, ეხლა გამოდის, ძალიან მნიშვნელოვანია უამრავი ადამიანისთვის ამ ქვეყანაში. დღეს ხელისუფლება აღარ გელაპარაკ, დღეს პოლიტექნოლოგები გველაპარაკებიან, ხუთპუნქტიანი რაღაც პოლიტექნოლოგების მიერ დამუშავებული წინადადებები არის ჩამოწერილი და რიგითობასაც კი არ ცვლიან. დღეს უკვე აღარ არის ესე საუბარი, რომ ხელისუფლება რამეს გელაპარაკება. მე ესე ვხედავ. ამიტომ ჩემთვის მთავარი არის 9 აპრილი და რა იცით, რომ კიდევ ერთხელ დარწმუნდეს ხელისუფლება, მათ კიდე შეუძლია რომ იყვნენ მსახურები თავისი ხალხის. რამდენად სასარგებლოები არიან ისინი თავისი ხალხისა და ქვეყნისა. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი გუშინ გაიჟღერა სააკაშვილის განცხადებაში ასეთმა სიტყვამ დიალოგი. ეხლა აღარ არის ძველი ბიჭების დრო, ეხლა აღარ არის ნგრევის დრო, ეხლა არის უკვე აშენებული შენარჩუნების და ახალი შენების დრო. ეს იყო პრეზიდენტის სიტყვები. მე მაინტერესებს თქვენი პროგნოზი როგორია, როდესაც აქციაზე გადიან პოლიტიკოსები, მე ვფიქრობ, რომ მათ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვთ, ხო, აღებული საკუთარ მხრებზე, საკუთარ თავზე. რა პასუხისმგებლობით გადის ალასანიას გუნდი, რა პასუხისმგებლობით გადის გია ყარყარაშვილი ამ აქციაზე და რა შედეგით თქვენი აზრი დასრულდება ეს 9 აპრილი? წავლენ ისინი თუ არა? ისევ გავექცევი, როგორ დასრულდება ამას. მე ვიტყვი რატომ გადის ეს ხალხი? სამშობლოს განცდას უწუნებს ხელისუფლებას. პირადად პრეზიდენტს უწუნებს, სამშობლოს განცდას ვერ ხედავენ. ჩემთვის აი ძალიან რთული არის ამის აღწერა, მაგრამ ოჯახის წევრი რო დაიღუპება, წელიწადი რო ოჯახმა გლოვაზე, ვაებაზე უარი თქვას, ოჯახი არ კადრულობს წლის განმავლობაში, რასაც მე ვუყურებ, არ არის ჩვენი ხელისუფალი. იმ აღბედითი დღის შემდეგ, რაც აგვისტოს შემდეგ, რაც ჩვენ ქვეყანას გადატყდა, არ არის ეს ადეკვატური იმ ყოფისა, რაც ყოფაშიც ქვეყანა. რაში გამოიხატება არაადეკვატურობა, იქნებ მითხრათ ბატონო გია? აი ჩემთვის ძალიან რთული იყო იმ კადრების ყურება, რომელიც მე ვუყურე, რაღაც პორნო მასაჟისთან დაკავშირებით. ეს კითხვა მაინტერესებს, ნუ თუ მართლა იყო ეს, აი ჩემ შემდეგ მოვა ალბათ და ბრძანებს, მე მართლა მაინტერესებს ეს იყო, ხო არა, 15 წელი გავიდა სოხუმ. აი გადის თუ არ ცდები ეხლა კადრები. 15 წელი გავიდა სოხუმის დაცემის შემდეგ და დღემდე ვაება მქეჯნის. უბრალოდ მაწუხებს და გონებას ტანჯავს. ჩემამდე არ დადის აგვისტოს დღეებში 400-მდე ახალგაზრდა კაცი საფლავშია ჩაწოლილი და როგორ შეიძლება გლოვი არ იყო, არ გტკივებდი და შენ თავს უფლებას აძლევ. აი ეს ჩემთვის არის ამაზრზენი ფაქტი და როდესაც შენ ქვეყანასნაირად არ ცხოვრობ, არა ხელისუფალი. რაღაც როგორ არ გტკივა შენი ქვეყნის. ამგვარ ინციდენტებს უსვენ რა, ესე იგი შენ არ ხარ ამ ქვეყნის ტკივილისთვის მოსული, შენ ხარ შენი თავის სარგებლობის და როდესაც არა ხარ სასარგებლო შენი ხალხისთვის, არა ხარ შენი ქვეყნისთვის, არც მორალური უფლება არ აქვს. ამიტომ ჩემთვის ეს აქცია არის მორალური მხარი, დავინახო. იმ ადამიანებისთვისაც, ვინც ხელისუფლებაში არიან. ამდენი საპატივსაცემო ადამიანი, ამდენი ღირსეული ადამიანი უნდა გამოვიდეს და რა არის ნებისმყოფათა თამაშია, გამძლეობა. ხო ბატონმა სალომემ ხო ეს შეადარა ეს თვალების ხამხამის მსგავს თამაშს რაღაცას, ვინ უფრო მაგარიაო, ნერვებით და სალომე პოლიტიკოსია, მე მოქალაქე ვარ, მე ერთი მესიჯი რო გადის ტელეეკრანზე, ჩემს მიმართ რადიკალურად გამოგზავნილი, ის მტკივა და ის მაწუხებს. 200,000 ადამიანი შენი ქვეყნის რო გამოვა და თვალებში ჩახედვას ითხოვს და პასუხს თხოვს. ამის შემდეგ როგორი განცდით უნდა წახვიდეს? როგორი განცდით უნდა წავიდეს? მითხარით, აი გამოვიდა უამრავი ადამიანი და მე ვიცი რომ გამოვა ბევრი ხალხი, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს მრავალათასიანი მიტინგები სულ რაღაც ერთი წლის წინ ჩვენს ქვეყანაში. აი როგორ უნდა მოიქცეს? თქვენ რას ურჩევდით, რას ეტყოდით ეხლა ეკრანიდან? როგორ უნდა მოიქცეს? აი როგორ გითხრათ, ისევ ვიძახ, ჩემთვის ეს არის მორალური ზნეობრივი საკითხი არის. როგორ შეიძლება იყო დედაქალაქში ხელმძღვანელი და 80%-ს ზულდე და ეზიძღებოდი. როგორ შეიძლება იყო ქვეყნის ხელმძღვანელი და 60-70%-ს ზულდე და ეზიძღებოდი. რა არის თანამდებობა და რა არის სკამის ფასი, ხო? სკამზე იმიტომ ზიხარ, რომ შენი ქვეყნის სამსახურში იყო, შენი ხალხს უყვარდე და შენი ხალხისთვის ზრუნავდე. როცა ზიზღია ამხელა რა. ამის შემდეგ ყველამ თავის თავში უნდა მოძებნოს, იცით, სიძლიერე, გამბედაობა, ნაბიჯი უნდა გადადგას. არა აქვს სკამს არაფრის ფასი. სკამს არაფრის ფასი არ აქვს. სააკაშვილმა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გუშინ ალბათ შემთხვევით არ ისროლა ეს სიტყვა დიალოგი. ბაქრაძისგანაც გაიჟღერა ასეთმა ფრაზამ. მოდით ერთზე შევთანხმდეთ. არც თქვენ ალბათ და არც მე არ მგონია რომ დღეს ხელისუფლება ზის გულხელდაკრეფილი და ისე მოლოდინის რეჟიმში ელოდება, აი შეიკრიბებიან და დაიშლებიან. ალბათ მათაც აქვთ ხო თავისი პოლიტიკური განცდები. მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ. თუ არსებობს რაიმე ისეთი თემა, რაზეც შეიძლება შეჯერდეს თქვენი პოზიცია მათთან, თუ არსებობს კომპრომისის რაიმე შანსი. კრიტიკულია სიტუაცია. დღეს გავხსენით ჩვენი გადაცემა საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის სპეციალური მიმართვით. მითხარით, არსებობს რაიმე თემა, რაზეც შეიძლება თქვენ გამონახოთ საერთო ენა ამ დღეებში ხელისუფლებასთან? მოდით, მე არ ვარ ეს, მაინც აქ კი შეიძლება პოლიტიკაში დაუბრუნდი, ბატონ ირაკლის მხარდაჭერა გამოუცხადე, მაგრამ მე მაინც საზოგადოების წარმომადგენელი. კი, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ არსებობს ასეთი თემა, რაზეც გია ყარყარაშვილი პირადად ურჩევდა თავის გუნდს, რომ ღირს ამ თემებზე რომ წავიდეთ დიალოგზე ხელისუფლებასთან? ნუ დიალოგი იქნება იმ შემთხვევაში, როცა ადეკვატურად აფასებს ორივე მხარე რეალურობას. როდესაც მთელი საქართველო თვლის, რომ ცხინვალში ჩვენ კატასტროფული მძიმე შედეგით დავმართვდით და ხელისუფლება თვლის, რომ მან გაიმარჯვა, როგორ უნდა ილაპარაკო? როდესაც მთელი ქვეყანას ტკივა ტკივილი და ხელისუფლება თვლის, რომ არაფერი არ ტკივა და დღეს ყველაფერი კარგად არის, რაზე უნდა ილაპარაკო? ჯერ იმაზე უნდა დასვა დიაგნოზი, რატომ ტკივა ეს ხალხს და რატო გამოდის ქუჩაში. ჯერ ეს უნდა შეგეძლოს ადეკვატურად აღქმა ამისა, ამ მიზეზებისა და ამის შემდეგ შეიძლება ისაუბრო, მაგრამ როდესაც სხვა წარმოსახვებით ცხოვრობ და შენთვის კეთილდღეობა შენი სიმაღლიდან არის დანახული და რეალურად ხალხის ტკივილს ვერ ხედავ, ამ პერიოდში დიალოგი როგორ უნდა შედგეს, რა თემაზე უნდა შედგეს დიალოგი? ანუ არ არსებობს თემა, რომ სხვათა შორის არის ერთ-ერთი ასეთი მოსაზრება, რომ შესაძლებელია საბოლოო ჯამში იყოს რაღაც კომპრომისისთვის გამონახულიო ასეთი თემა, თუნდაც იგივე საპარლამენტო მმართველობა, რომელიც საპარლამენტო ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერისგან, გიორგი თარგამაძისგან და აკაკი ასათიანისგან გახმოვანდა წინა კვირაში. ანუ არსებობს რაღაც თემები, რაზეც შესაძლებელია. ხო, მე შემეძლია ვთქვა, რომ ის იდეა ახალი შემოგდებული საპარლამენტო მმართველობის, ეს არის სრულიად პასუხისმგებლობა. დარწმუნებული ვარ ამაში, დღევანდელ ყოფაში, დაქუცმაცებულ, გაჭირვებულ იმ პერიოდში, როდესაც უამრავი სხვა ქვეყნის ინტერესები და გავლენის სურვილი იკვეთება ჩვენ ქვეყანაში, იმ პერიოდში საპარლამენტო მმართველობის შემოღებაზე ისაუბრო, მე მგონი ცოტა უპასუხისმგებლობა არის და შემოგდებულ თემად მიმაჩნია საერთოდ. იმ დროს, როდესაც დღეს სჭირდება ძლიერი. დაბალანსებული ხელისუფლება, ყველა შტოეთში დაბალანსებული ხელისუფლება, იმ დროს ამ თემის განხილვა არ მიმაჩნია სწორი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ დიალოგი შეიძლება ერთ რამეზე. რაზე? უკეთესი რა არის ამ ქვეყნისთვის? რა არის უკეთესი? ჩვენ ორი წუთი გვრჩება და მე მინდა თქვენი უკეთესი არის ამ ქვეყნისთვის ერთის მხრივ რა ჯობია დისკრედიტირებული, დამარცხებული, ასე თუ ისე დამცირებული, რა მოდი როგორც არ უნდა დაგვავიწყდეს ის კადრები, რაც ჩვენ ინტერნეტით იყო გავრცელებული, რეალურად დამარცხებული, დამცირებული. რა კადრები? თუნდაც 10 აგვისტოს გორში, როდესაც მეც ვიმყოფებოდი იმ დროს იქ, აი ეს დამამცირებელი კადრები, რომლითაც მთავარსარდალი იყო ნაჩვენები. მე ეს არ მიხარია ნამდვილად და ოდნავაც არ მინდა რომ ვინმე მიფიქროს, რომ მე ეს მომწონს. არა, მაგრამ როდესაც ეს ხდება, არა, რაღაც ეტაპზე დამარცხებულმა ადამიანმა სწორედ ადეკვატურად უნდა შეაფასო, რა არის ჩვენი ქვეყნისთვის უკეთესად მოწინააღმდეგესთან, თუნდაც რუსეთთან, იმ ჩვენ მოძმე აფხაზებთან და ოსებთან, რა ჯობია დისკრედიტირებული, ნდობა დაკარგული, დამარცხებული ხელისუფალი იყოს ისევ ქვეყნის სათავეში, თუ ახალი ადამიანი, რომელიც თავისუფალი იქნება იმ შეცდომებისაგან, რომლის პასუხისმგებლობის წინაშეც არ იქნება ის შეცდომები, რომელიც ჩვენ დავუშვით და არა პირველად. 92 წელსაც, 93 წელსაც, დღესაც ისეთი ხელისუფლება იქნება, რომელსაც ნდობა ექნება, მხარდაჭერა ექნება საერთაშორისო თანამეგობრობის და აფხაზების და ოსებთან დიალოგს შეძლებს, ისეთი ხელისუფლება ჯობია. თქვენი ხელისუფლება შეძლებს, ჩვენ უკვე გადავაცილეთ ჩემი არა, მე არა, ჩემი არა. არა, თქვენ გუნდში ხართ ირაკლი ალასანიასთან და გია ყარყარაშვილი, რომელიც აფხაზეთთან პირდაპირ კავშირშია, მაშინ ის ხელისუფლება შეძლებს. მე უნდა ვიყო ობიექტური, ეს კითხვა მე პიროვნულად არ ვაპირებ ხელისუფლებაში დაბრუნებას, მაგრამ ირაკლი ალასანიამ მიუხედავად თავისი პირადი ტრაგედიისა, მან მოახერხა ორჯერ შეხვდა აფხაზებს და ნდობისა და პატივისცემის მოპოვება. ის რაც ვერ შეძლო 15 წლის განმავლობაში ვერავის საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო გია გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით ერთად დაველოდოთ 9 აპრილს, ალბათ შემდეგ კიდევ გვექნება საშუალება ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში. გისურვებთ წარმატებებს. მაშ გია ყარყარაშვილი ამბობს, რომ ის არ აპირებს თავად ხელისუფლებაში მოსვლას. იგი გამოვა ამ აქციაზე როგორც უბრალოდ მოქალაქე. რა განწყობით ხვდება ხელისუფლება 9 აპრილს? ბოლო დღეებში ვრცელდება ინფორმაცია, რომ თუ ოპოზიციის მიტინგები დიდხანს გაგრძელდება, არაა გამორიცხული პარალელურად სააკაშვილის მხარდამჭერთა მობილიზება და მიტინგებიც ვიხილოთ. პრინციპში ასეთი სურათი ჩვენ 7 ნოემბერსაც გვინახავს და არა მარტო 7 ნოემბერს, თუნდაც 2003 წელს ბეგაშვილის კადრები შემიძლია გაგახსენოთ და რა განწყობით ხვდება ხელისუფლება 9 აპრილს, ამაზე რამდენიმე წუთში გიორგი გაბაშვილი გაგვცემს პასუხს. მანამდე კი მოდით ერთად გადავხედოთ ამ კადრებს არქივიდან. იშა! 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 თქვენ ხართ გმირები ბიჭებო, თქვენ შემოგევლეთ მე. თქვენ ხართ გმირები, როცა იცავთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენ ჩვენი ქვეყანა. საერთო ქვეყანაა და ბადრისტები საზოგადოება ადგილი აქ არა. ბიჭებო, ვაჟკაცს შემოგევლეთ რა, თქვენს ვაჟკაცობას და ერთგულებას ვენაცვალე რა. იშა! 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 ეხლა არ არის ის ვითარება, რომ ჩვენ ამ ფორმით გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა. ეხლა ძალიან მინდა გთხოვოთ ყველანი დაიშალეთ, წაბძანდით სახლებში. ჩვენი მომხრეების მხარდაჭერა ეხლა არის ის, რომ თქვენ შეინარჩუნოთ სიმშვიდე. სეპარატიზმი, როდესაც ცენტრი ცდილობს რეგიონები მოიჟოროს, მაგრამ ერთი უნდა ვთქვა, ჩვენ ამ უგვაროთა ხმას არასოდეს არ მოусმენთ. არასოდეს არ მოусმენთ და იმ შვილებო, შვილიშვილებო, დებო და ძმებო. მადლებელი ვარ. აქ თქვენს მიერ გამოხატული მხარდაჭერისათვის. თქვენ შევარდნაძეს კი არ უჭერთ მხარს. თქვენ საერთოდ სრულიად საქართველოს უჭერთ მხარს. მაშ ასე არის თუ არა იმის შანსი, რომ პარალელური მიტინგები ვიხილოთ გიორგი გაბაშვილს ხო სტუდიაში, ის იქნება ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო სწორედ ამ შეკითხვით. ვრცელდება ინფორმაცია, უფრო სწორედ არსებობს კითხვა, მე სადაც ხვდები ყველა მეკითხება, ალბათ იმიტომ რომ ვარ ჟურნალისტი, რა მოხდება 9 აპრილს? აქედან გამომდინარე ამ კითხვაში არის თავისთავად ის თემაც, რაზეც ეხლა ვსაუბრობდი ორიოდე წუთის წინ. ვრცელდება ინფორმაცია, რომ არის შესაძლებელი თუ კი იქნება მიტინგები ხალხმრავალი ოპოზიციის სააკაშვილის მხარდამჭერების მობილიზება მოხდეს. რა სიტყვით? მე კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ ხალხმრავალი მიტინგების მეორე მხრიდან, ანუ ის რომ ჩვენ მოვახდინოთ მობილიზება, ასე ვთქვათ, ჩვენი მხარდამჭერების, იმიტომ რომ ხელისუფლება არის ხელისუფლება, ხელისუფლებას იმისთვის ირჩევენ და იმისთვის მივიღეთ ჩვენ 2008 წელს ლეგიტიმაცია არჩევნებზე, რომ ნებისმიერ პრობლემას გავამკლავდნენ პოლიტიკოსები, არჩეული პოლიტიკოსები, მათ შეძლონ დიალოგი, მათ შეძლონ სიტუაციის რეგულირება ქვეყანაში და არ მოხდეს საზოგადოების დაპირისპირება. მაშინ როცა ქუჩაში ეძახიან ხელისუფლების ოპონენტებს, ყველაზე ბოლო რაც ხელისუფლებამ შეიძლება გააკეთოს და ყველაზე არასწორი, ეს არის საკუთარი მომხრეების მობილიზება იმისათვის, რომ პროცესები გადავიდეს ქუჩაში. თუმცა ეს კადრები ჩვენ შემთხვევით არ გვიჩვენებია, იყო ამის მცდელობა იგივე 7 ნოემბრის საღამოს. ხო და იმ დროინდელ პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც ამავე კადრებში იყო, რომელიც მაშინ მიმართა ამ მომხრეებს, დღეს დავეთანხმებოდი და ვიტყოდი, რომ არ არის საჭირო, მაშინ როცა ადამიანებს აქვთ გარკვეული პროტესტის გრძნობა და საპროტესტო აქციებს ატარებენ, ამას დაუპირისპიროს ხელისუფლებამ ორგანიზება ადამიანებისა, რომლებიც ვთქვათ, არიან განსხვავებული პოზიციების. მაშ რას დაუპირისპირებს ბატონო გოგა? მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. უფრო სწორედ ყარყარაშვილი საუბრობდა წეღან. მაშინ როდესაც რო იგეგმება ძალიან ხალხმრავალი მიტინგი, ხელისუფლება აპირებს წავიდეს ბათუმში, აპირებს წავიდეს აჭარაში, გაერიდოს ხალხს იმის ნაცვლად, რომ თვალებში ჩაგებოს. პირველ რიგში მე ვერც პირველი რესპონდენტისგან და ვერც მეორისგან და საერთოდ ამ ბოლო დღეებში ვერ მოვისმინე მკაფიო გამიჯნვა იმასთან, რაც ჩვენ ტელევიზორში ვნახეთ ბოლო კვირის განმავლობაში. მკაფიოდ თქმა იმისა, რომ მათი გზა არ არის ექსტრემისტული, მათი გზა არ არის რადიკალური და რომ მათთვის აბსოლუტურად მიუღებელია ძალადობა პოლიტიკაში. არა, ისინი უბრალოდ უნდობლობას უცხადებენ იმ კადრებს, რომელიც სწორედ ეს არის სახიფათო, მაშინ როცა პოლიტიკოსები ვერ ახერხებენ გაემიჯნონ ექსტრემიზმს და თავად ექსტრემისტულ განცხადებებს აკეთებენ და ექსტრემისტულ გზას აძლევენ თავის მომხრეებს, სწორედ ეს არის საშიში. მაშინ ჩნდებიან ყველა ჯურის პროვოკატორები და ეს პროვოკატორები ჩვენ თვალნათლივ ვნახეთ და ეს პროვოკატორები ახალი ამბავი საქართველოსთვის არ არის ჩვენ რო ის ქვეყანა ვიყოთ, სადაც ესეთი ჯგუფები მოქმედებაში არ გვყავდეს ნანახი და არ ქონდეს ნანახი რა შეიძლება მოიტანონ ადამიანებმა, რომლებიც იარაღს ყიდულობენ და ნებისმიერ დაძაბულობას იყენებენ იმისათვის, რომ როგორც თავად ბრძანებენ იმ შესანიშნავ ტირადებში, რომელსაც ავრცელებდა, ასე ვთქვათ, ჩვენი ტელევიზიები, დაეცენ ლომბარდებს, გაიტაცონ მანქანები, მოაწყონ არეულობა, დაატრიალონ უბედურება ჩვენ ქალაქში და ჩვენ ქვეყანაში. ეს ჯგუფები რეალურად არსებობენ, ამ ჯგუფების ნაწილი ბუნებრივია არის დაკავებული და ეს ასეც უნდა იყოს, ეს არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა, რომ ესეთი ჯგუფების აღმოჩენა მოხდეს, მოკვლევა მოხდეს, მათი დაკავება მოხდეს და მათი იზოლირება საზოგადოებისგან. ეს გასაგებია, მაგრამ ეს ადამიანები ემიჯნებიან იარაღით გადატრიალების მცდელობას, მაგრამ ამბობენ, რომ ამ კადრების არ ჯერა. სახიფათო არის ის, როცა პოლიტიკოსები თან ცდილობენ, რომ აი ესეთ სიტუაციაში, აი ესეთ მკაფიო სიტუაციაში თან რაღაცა მიალანძღონ სახელმწიფო, პირველ დღეს ცდილობენ პირდაპირ დაიცვან ეს ხალხი, რომელიც დაკავებულია, გახსოვთ თქვენ ძალიან კარგად. პირველი განცხადებები, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა, რომ ეს არის სახელმწიფოს მიერ, ასე ვთქვათ, დაშინება ოპოზიციის და ასე შემდეგ ანუ ამ ადამიანებმა თავად აღიქვეს ის დაკავებული ჯგუფები, როგორც ოპოზიციის ნაწილი. მას შემდეგ, რაც ჩვენ ძალიან მკაფიოდ მოვთხოვეთ მათ, რომ გაემიჯნეთ, იმიტომ რომ ეს არ არის ოპოზიციის ნაწილი. ის ადამიანები, რომლებიც იარაღს ყიდულობენ და რომლებიც ემზადებიან კატასტროფისთვის, სხვა სიტყვაში ამას არ შეიძლება დაერქვას. მოდით თვალთმაქცობა არ გვინდა, ემზადებიან სამოქალაქო ომისთვის. აი ეს ჯგუფები, რომლებიც მოქმედებენ საქართველოში, ემზადებიან სამოქალაქო ომისთვის. და მათ აქვთ იმედი იმისა, რომ პოლიტიკოსები ვერ მოახერხებენ დიალოგს, ვერ მოახერხებენ შეთანხმებას, ვერ მოახერხებენ პოლიტიკური მეთოდებით ურთიერთობების გარკვევას და დადგება მათი დრო, დადგება მათი წუთი და დადგება მათი საათი. და ასეთ პროვოკატორებს რო არ მივცეთ გასაქანი, ეს არა მხოლოდ ჩვენი პასუხისმგებლობაა, დიახ, დიდი პასუხისმგებლობა ჩვენზეა. მაგრამ ეს ოპოზიციაზეც არის, მაგრამ ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არისო თავად შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ შეგზავნილი ხალხი, ეს არის დადგმული სპექტაკლი, ჩვენ არ გვჯერა ამ ფილმების. სწორედ ამ უპასუხისმგებლობაზე ვლაპარაკობ, რომ ამ ადამიანებმა ძალიან კარგად იციან, რომ ასეთი ჯგუფები არსებობენ, ძალიან კარგად იციან, რომ ეს არანაირი სპექტაკლი არ არის, ძალიან კარგად იციან, რომ ესეთი პროვოკატორული ჯგუფები აგროვებენ ხალხს, ქმნიან ოცეულებს, ყიდულობენ იარაღს,. ბუნებრივია, შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს, გააკეთა და კიდე გააკეთებს, რომ ასეთი ადამიანები იყვნენ ციხეში, სადაც არის მათი ადგილი. მე არ მინდა საბოლოო ვერდიქტი გამოვიტანო, სასამართლო ჯერ კიდევ წინაა, მაგრამ ბრალდებულები აი ამ მზადებაში, ამ დანაშაულში. ამ შემთხვევაში ნებისმიერი პოლიტიკოსი, თუნდაც ის, რომელიც ვერ მიტანს პირადად მე ან ვერც ერთ ჩემ კოლეგას, ან პრეზიდენტს, ან პრემიერ-მინისტრს, ნებისმიერი პოლიტიკოსის პასუხისმგებლობაა თქვას, რომ ჩვენ მკაფიოდ ვემიჯნებით ამ ჯგუფებს, რომ ჩვენ სახელმწიფოს მოქმედება, რომელიც ამ ჯგუფებს აკავებს, იჭერს და ახდენს მათ იზოლაციას საზოგადოებისგან, ეს მოქმედება სახელმწიფოსი არის მათთვის მისაღები. გასაგებია, ამას როცა ესენი არ ამბობენ და როცა ესენი მოუწოდებენ საზოგადოებას, აი ნახეთ როგორია ლოზუნგები. დღეს მაგალითად იყო განცხადება, ერთ-ერთი პოლიტიკური ჯგუფი შეიკრიბა და ჩვენ შეურაცხყოფად აღვიქვავთ იმას, რომ ხელისუფლება გვთავაზობს დიალოგს. ერთ-ერთმა პოლიტიკურმა ლიდერმა თქვა, რომ ის თავის მომხრეებს კონსენსუსს და ქართველ ერს კონსენსუსს არ აკადრებს. ეს არის რადიკალიზმი, ეს არის ექსტრემიზმი და რა გინდათ თქვათ, რომ ეს ადამიანები ახდენენ ამ გადატრიალებას? არ მინდა ეს თქვა, მაგრამ მე მინდა ვთქვა ის, რომ ექსტრემისტულ განცხადებებს, ექსტრემისტულ განწყობებს, ექსტრემისტულ ტალღაზე მცდელობას, რომ ამღვრეულ წყალში დაიჭირო თევზი. მოყვება არეულობა და ეს არეულობას მერე თავად ისინი ვერ აკონტროლებენ. აი ეს არის ის მთავარი საფრთხე, რომელიც არის შექმნილი. როცა შენ ქმნი ასეთ ტალღას, რომ არ გინდა არავისთან დიალოგი, არ გინდა არავისთან საუბარი, არ გინდა პოლიტიკური მეთოდები და გინდა მხოლოდ ექსტრემალური, რადიკალური დაპირისპირება, ამ რადიკალური დაპირისპირების მართვა ამ ადამიანების ხელთ არ არის. არის ძალიან ბევრი ინტერესი, მათ შორის ძალიან კონკრეტული რუსული ინტერესი და ჩვენ ვნახეთ ძალიან ბევრი ხალხი, ის ხალხი, რომელიც პუტინისგან და მედვედევისგან ორდენებს იღებდა აგვისტოში, აი ის ხალხი, როგორ ფუს-ფუსში არიან, როგორ კონფერენციებსა და შეხვედრებს აწყობენ, როგორ ხვდებიან ჩვენ პოლიტიკურ სპექტრს, იმისათვის, რომ მომენტით ისარგებლონ. აი ეს არის მთავარი საკითხი. მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ. როდესაც ოპოზიცია ამბობს, რომ მათ არ ჯერათ აი ამ ვიდეო მასალების, რომელიც დადო შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ძალიან ბევრ ადამიანს უჩნდება მართლა კითხვა, ხომ არ იყვნენ ეს ადამიანები შეგზავნილნი იგივე ნინო ბურჯანაძის პარტიაში? მე კითხვა მინდა დაგისვათ, თქვენ მართლა გჯერათ, რომ შეიძლება ნინო ბურჯანაძე და ბადრი ბიწაძე გეგმავდნენ რაღაც შეიარაღებულ გადატრიალებას პირდაპირ? არ უთქვავს. ეს არც არავის არ უთქვავს. ითქვა, რომ არის დაკავებული ხალხი და ეს ხალხი ყიდულობს იარაღს, ეს ხალხი არის დაკავებული და არავის არ უთქვავს, რომ ეს ხალხი არის ნინო ბურჯანაძის ბრძანებით ან ბადრი ბიწაძის ორგანიზებით მოქმედი ჯგუფები. თქვეს, რომ ეს ხალხი დაკავებულია და მიმდინარეობს გამოძიება, რაც არის სიმართლე, ის ითქვა. ეს ხალხი დაკავებულია და მიმდინარეობს გამოძიება. ამის შემდეგ ჩვენ რას ვხედავთ? ამის შემდეგ ჩვენ ვხედავთ, რომ ბადრი ბიწაძე ან ნინო ბურჯანაძე ან ნებისმიერი სხვა კი არ გამოდის და კი არ ამბობს, რომ ეს არის ის ხალხი, რომელსაც ჩვენთან კავშირი არ აქვს. ეს არის ის ხალხი, რომელიც საერთოდ არ ვიცით ვინ არის. ეს ხალხი შეიძლება შეგზავნილია, შეიძლება შემოგზავნილია, ამას კი არ ამბობენ. ამბობენ, რომ ჩვენი პარტიის წევრებზე განხორციელდა დევნა. ეს არის პოლიტიკური ტერორი. მადლობას უხდით მათ ოჯახებს, მადლობას უხდით მათ სამეგობროებს, მათ სააცნობოებს და მათ ოცეულებს. და ამ ადამიანებზე დევნას, ნუ ცოტა უტრირებას ვაკეთებ, ამ ადამიანებზე დევნას ჩვენ არ დაუშვებთ. მხოლოდ ამის შემდეგ ხდება მასალის პრეზენტირება საზოგადოებისთვის. და თქვენ მართლა გჯერათ, ხო ამას გეკითხებით, რომ ის ყველაფერი, რასაც ეს ადამიანები, ეს ნარკომანი ადამიანები იმ კადრებში ამბობდნენ, შეიძლება ცოდნოდა ნინო ბურჯანაძეს ან მის მეუღლეს? არ ვიცი, წარმოდგენა არა მაქვს. გამოძიება მიმდინარეობს, ეს ადამიანები დაკავებულები არიან. თუ კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტროს ექნება ინფორმაცია ანალოგიურ ჯგუფებზე, მათი დაკავებაც მოხდება, იმიტომ რომ ჩვენი პასუხისმგებლობაა ამ ადამიანებმა არ დაღუპონ თავის აი ამ ოპოზიციის მომხრეებიც, არ დაღუპონ საზოგადოება, რომელიც ხელისუფლების მომხრეა, საზოგადოება, რომელიც ხელისუფლების მომხრე არ არის და მთლიანად ქვეყანა. ეს არის ადამიანები, რომლებიც ქვეყანას უმზადებენ საშინელებას, ეკონომიკურ კოლაფსს, პოლიტიკურ კოლაფსს და მრავალწლიან იმ უბედურებას, რომლიდანაც ქვეყანა ძლივს გამოვიდა. ერთი კითხვა, ჩემი წინა რესპონდენტი ბატონი გია ყარყარაშვილი, რომელიც საუბრობდა იმაზე, რომ თურმე შევარდნაძეს ბოლო დღეს ურჩევდა ასეთი, ასე ვთქვათ, მისტიფიკაციების განხორციელებას. ეხლა არ ვიცი, შეიძლება მათი მეთოდი და ბატონი გია ისე საუბრობდა შემდგომ, ასე ვთქვათ, ამ ხელისუფლების მოქმედებებზე და ამ ხელისუფლების ომებზე, გეგონება წინა ომები გაგრა, სოხუმი და ცხინვალი, სულ მთლიანად ესე იგი ამ ხელისუფლების ხელში ყოფილიყო საქართველოდან გარიყული და მიტაცებული და ოკუპირებული, ხო? ამ ხელისუფლების ხელში რაც იყო, ის მოხდა აგვისტოში. არანაირი პოლიტიკური ბრძოლის მეთოდი ეს ჩვენთვის არ იყო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააკავა ხალხი და არაფრის, ასე ვთქვათ, პოლიტიზირებას ამ საკითხის არ აპირებდა. ოპონენტებს აქვს უფლება, აქვთ ბატონო გოკა, ალბათ დამეთანხმებით ეს იფიქრონ ფილმი, რომელიც ვნახეთ შარშან. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე მგონი მესამედ ვიმეორებ ამ გადაცემაში, მაგრამ ის ფილმი ნოემბრიდან ნოემბრამდე, მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ აი ბავშვობაში კომუნისტური ხმა რომ მახსოვს ეკრანებიდან, ისეთი ხმით გაკეთებული, აი ის ამაზრზენი ფილმი, რომელსაც სხვა შორის არავის პასუხისმგებლობა შემდეგ არ მოყოლია. თქვენს ოპონენტებს აქვთ ამის უფლება, მაგრამ ერთი კითხვა, რომელიც გაჩნდა. აი იმ ვიდეო მასალის ხილვისას, მე ვგულისხმობ ამ კვირაში გამოქვეყნებულ ამ ვიდეო მასალებს. ასე ადვილად იყიდება ჩვენს ქვეყანაში იარაღი. ასე ადვილად ხდება ქვეყანაში, რომელშიც ყოველ დღე ჩვენ ვისმენთ ხელისუფლების განცხადებებს, რომ აღარ არის კრიმინალი, ყველაფერი არის ძალიან კარგად, რომ ვანო მერაბიშვილი აკონტროლებს ყველაფერს და ადვილად რო არ იყიდება, მე მგონი ამის დემონსტრირება. არა, როგორ ვიღაც ადამიანები მიდიან, ვიღაც ადამიანები არიან შინაგან საქმეთა იარაღის უკაცრავად და ესეთი გარიგება ხდება. ქალბატონო ინგა, ეხლა თქვენგან ძალიან მიკვირს ესეთი რა. არა, მე კითხვებს ეს ადამიანები რო არ ადვილად რო ვერ იყიდიან იარაღს, სწორედ ამის დემონსტრირება მოხდა. ისეთი ადამიანები, რომლისგანაც მათ ეგონათ რომ ადვილად ყიდულობენ იარაღს, არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიული ფარული თანამშრომლები. ესე მოხდა ამ ადამიანების აყვანა და ესე მოხდა ამ ადამიანების დაკავება. ეხლა ვერ ხვდებით რასთან გვაქვს საქმე. ეს ადამიანები, რომლებიც არიან დაინტერესებული იარაღის ყიდვით იმისთვის, რომ კატასტროფა დაატრიალოთ ამ ქვეყანაში, იარაღს ადვილად ვერ ყიდულობენ. არა, კითხვები იმიტომ გავუჩნდეთ, რომ ესე უცხო ადამიანს იარაღი მომყიდე ადგებიან თუ არაო რა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს იმ ადამიანებზეც, რომლებიც ყიდულობენ იარაღს და იმ ადამიანების გამოვლენაზეც, რომლებიც ყიდის იარაღს. და ესეთი რაღაცები ამ ქვეყანაში ადვილად არ ხდება. ბატონი გიას პერიოდი, აი ეს შევარდნაძის პერიოდს ვგულისხმობ, როცა მართლა იყო კორუფციის და იმის ჭაობში ჩაფლული პოლიცია და ჯარი და ტანსაცმელი და საჭმელი არ ქონდა არმიას. ქალბატონი სალომე ბრძანებდა დღეს, რომ არმია არა ყავს საქართველოსო. მივიდეს სამხედრო ნაწილებში და იმ ნაომარ ბიჭებს უთხრათ, რომ თქვენ არ არსებობთ. უთხრას, რომ არმია არა ყავს საქართველოს. ესე ადვილად ლაპარაკი ყველაფერზე, ესე ხაზის გადასმა ყველაფერზე, როცა კორუფციის ჭაობში მართლა შევარდნაძის წასვლის ბოლო დღეებში თურმე ესეთ მისტიფიკაციებს გეგმავდა ბატონი ყარყარაშვილი და სხვები, დღეს სუფთა ხელებით პოლიტიკაში მოსვლა და ხელების ესე ზავით აწევა, რომ ეს ხელები სუფთაა, ესე არ გამოდის. ესე არ გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს გაღწნილი და კორუმპირებული პოლიციაც და ძალიან კარგად ვხედავთ დღევანდელ პოლიციასაც, რომლის ნდობა საზოგადოებას აქვს. კარგით, ძალიან გვახსოვს, კარგად გვახსოვს არმია, ძალიან კარგად გვახსოვს არმია, რომელსაც ხოლმე სულ პროტესტი უჩნდება ძალიან ბევრ თქვენს ოპონენტს და ყველაზე ბოლო სკანდალს შეგახსენებთ ბატონო გოგა. მე გეთანხმებით იმ ღიპიან პოლიციელებთან მიმართებაში, სააკაშვილს უყვარს ხოლმე გახსენება გაიშნიკებთან მიმართებაში, მაგრამ სულ ბოლო სკანდალს შეგახსენებთ, როგორ შეიწყალეს პოლიციის მაღალჩინოსნები სანდრო გირგვლიანის მკვლელები, როგორ მოხვდნენ შეწყალებულთა სიაში. ღიბზე სხვა თემებზე რომ აღარაფერი ღიბზე და კუნთებზე არ არის პოლიცია ქვეყანაში არა, პირობითად გავიხსენე, სააკაშვილს უყვარს ხოლმე ამის პოლიცია ქვეყანაში არსებობს იმისთვის, რომ არ იყოს ტოტალური ადამიანების გატაცება, რაც იყო და ეხლა არ არის. არ იყოს მანქანების ტოტალური მოპარვა, რაც იყო და ეხლა არ არის. არ იყოს ტოტალური დაყაჩაღება, რაც იყო და ეხლა არ არის. არ იყოს სადარბაზოებში ადამიანების შეყენება, რაც იყო და ეხლა არ არის. ადამიანებს არ ეშინოდეთ ბავშვების საღამოს გაშვება ეზოში, რაც იყო და ეხლა არ არის. აი ამისთვის არსებობს პოლიცია. კი, მაგრამ არსებობს საწინააღმდეგო, მე ამაზე არ მინდა ეხლა თქვენთან რომ დავიწყო ჩამონათვალი სანდრო გირგვლიანიდან დაწყებული, რობაქიძე გამცემლი დამთავრებული. ამაში დაგეთანხმებით, არსებობს პოლიციური დანაშაული და პოლიციური დანაშაული ამ ქვეყანაში ისჯება. მაშინ იმ პერიოდზე, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, პოლიციური დანაშაული არ ისჯებოდა. მათ შორის პოლიტიკოსების ჩადენილი დანაშაული არ ისჯებოდა, პოლიციელების ჩადენილი დანაშაული არ ისჯებოდა. ტოტალური ნარკოტრაფიკის სათავეში როცა პოლიცია იდგა, ეს არ ისჯებოდა. ადამიანებს მართლა MVD-ს ფანჯრებიდან ყრიდნენ და ეს არ ისჯებოდა. და დღეს საუბარი იმაზე, დღეს პოლიციური დანაშაული დიახ ხდება, არა იმდენი როგორც ზოგიერთ ქვეყანაში, მაგრამ ხდება საქართველოში, მაგრამ ეს დანაშაული ისჯება. ბატონო გოგა, ერთი კითხვა. პოლიტიკური მანიპულაციები, პოლიციური დანაშაულით არის ერთ-ერთი ყველაზე არასწორი, რაც შთილს აყენებს იმ პოლიციას, რომელიც არა, რატომ? თუ კი პოლიციასთან მიმართებაში არსებობს უკაცრავად უამრავი ფაქტი, 53 უდანაშაულოდ მოკლული ადამიანი, უკაცრავად 53 თუ არ ვცდები, უკაცრავად ოპოზიციას აქვს მუდმივად ბრალდებები, რომელშიც შედის ერთ-ერთი აი ეს. მე არ მინდა ამ თემაზე ეხლა კონკრეტულად. ეს არის ტყუილი. ერთი წუთი. არა. ისევე როგორც ბევრი სხვა ტყუილი, რომელიც ბოლო ფაქტს შეგახსენებთ, ხო მეტი არ გვინდა. იგივე გირგვლიანიდან დაწყებული რობაქიძე გამცემლიძე დამთავრებული. მე ამას უბრალოდ გახსენებთ კითხვები, რომელიც აქვთ ხოლმე თქვენს ოპონენტებს, ამიტომაც შემოგინახეთ ბოლოსთვის. მე შეგახსენებთ იმისათვის უბრალოდ რომ თქვენ დაინახოთ, რომ პოლიტიკური მანიპულაცია ხდება ხოლმე და მერე უმაღლეს თანამდებობის პირებზე ხდება ხოლმე მარტივი პოლიციური და ძალიან მძიმე დანაშაულებების გადაბრალება, რაც თქვენ ჩამოთვალეთ აი ამ ადამიანებში, ერთ-ერთი მინისტრი მაგალითად, რომელიც რობაქიძის აი ამ მართლა ძალიან საშინელი ფაქტის დროს იყო მინისტრი, ეხლა ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერია. ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი. რამდენადაც ვიცი, ეს მოხდა სწორედ ოქრუაშვილის ministrობისას და ორ კვირაში შემდეგ იგი იქნა გადაყვანილი თავდაცვის. ხო და შემდეგმა მინისტრმა გამოიძია ეს საქმე და სხვა შორის ის პატრული, რომელსაც გაუფრთხილებრივი მკვლელობა. დადგინდა ფაქტად, ის პატრული დაისაჯა შემდეგი მინისტრის დროს. თქვენ წეღან ორჯერ ახსენეთ ასეთი ფრაზა, კიდევ გაგრძელდება თუ კი იქნება საჭირო. ანუ მე მინდა ისევ მიუბრუნდე ჩვენი გადაცემის მთავარ თემას, იყო თუ არა გადატრიალების მცდელობა. გუშინ უცნობმა თავის ცნობილ თოქ-შოუში გააკეთა ასეთი განცხადება, მე მოვკარი ყური, რომ ორშაბათიდანო ველოდებით ახალ ფაქტებს, თუ არ ვცდები საუბრობდა იგივე ლევან გაჩეჩილაძესთან მიმართებაში შესაძლებელია რაიმე დაიდოსო. მე მინდა თქვენ დაგისვათ ასეთი კითხვა, როგორც ერთ-ერთ გავლენიან პირს ამ ხელისუფლების გუნდში, იგეგმება თუ არა მომავალში კიდევ რაიმე კომპრომატების გამოქვეყნება. გნებავთ ოპოზიციის ლიდერებზე, გნებავთ ადამიანებზე, რომლებიც კიდევ ერთხელ ვიტყვი, ამას რზენია შარვალ ჩახდილი მორფინისტის ნახვა, ვთქვათ, ეკრანზე, კადრებში, მაგრამ რაიმე მსგავსი იგეგმება თუ არა? ამას ზენია, მაგრამ შეგახსენებთ, რომ ჩვენ იმ გამოცდილების ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც შარვალ ჩახდილი მორფინისტები მთავრობის კაბინეტებში იჯდნენ ხოლმე და ქვეყანას მართავდნენ. ვინ? ხო, იყო ესეთი პერიოდი, იყო გასამხედროებული ათასნაირი ჯურის ბანდა, რომელიც ამ ქვეყანას თავზე ეჯდა და წლები დაჭირდა იმისათვის, რომ პოლიტიკური სპექტრი, პოლიტიკურ სპექტრად ჩამოყალიბებულიყო. წლები დაჭირდა იმას, რომ თუნდაც დღევანდელი ოპოზიცია, მათ ჰქონდეთ პოლიტიკური ინსტრუმენტები მოქმედებისა. და წლები დასჭირდა იმას, რომ იყოს ვითარება, სადაც ჩვენ დღეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ, არ არსებობს არც ერთი დახურული თემა დიალოგისთვის. არ არსებობს არც ერთი საკითხი, რომელზეც არ შეიძლება შეთანხმება, საუბარი, თუნდაც პოლარიზირებული პოლიტიკური პოზიციებიდან საუბარი, მაგრამ მისვლა შეთანხმებებზე. ჩვენი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. დაწყებული საუბარი იმაზე, რა გავაკეთოთ ამ ძალიან მძიმე ეკონომიკურ კრიზისში, დამთავრებული ნებისმიერი სფეროთი იქნება ეს სასამართლო, მედია თუ სხვადასხვა, რა გავაკეთოთ ყველამ ერთად იმისათვის, რომ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ. თქვენ არ გამორიცხავთ კომპრომისს, ვთქვათ, დაპირისპირებულ მხარესთან. გუშინ სააკაშვილმა ახსენა სიტყვა დიალოგი. როცა ზოგიერთებს სიტყვა კომპრომისი და სიტყვა კონსენსუსი გონიათ საგინებელი სიტყვა და ამბობენ, რომ საქართველოს ისინი კონსენსუსს ვერ აკადრებენ, ძალიან მძიმეა ვისაუბროთ პოლიტიკური პროცესების სიჯანსაღეზე. ეგ ამ კონსენსუსის უკან უბრალოდ გარიგებას გულისხმობდნენ, იმიტომ რომ ჩვენში ასია ხოლმე ხშირად. მე გეთანხმებით, მაგრამ ასია ხოლმე ხშირად. შეთანხმება შეიძლება შემდეგ დაერქვას გარიგება. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მოუწოდა სრულიად პოლიტიკურ სპექტრს ჩვენი ჩათვლით და ოპოზიციის ჩათვლით, რომ იყოს დიალოგი, იყოს საუბარი ნორმალური ტონით იმისათვის, რომ პოლიტიკური პრობლემები გადაწყდეს. ეხლა დღეს ჩემი წინა რესპონდენტი საუბრობდა, რომ რაზე უნდა ვესაუბროთო ხელისუფლებას, რომელიც ამბობს, რომ ქვეყანაში პრობლემები არ არისო. ეს ხო ტყვილია. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ქვეყანაში ძალიან ბევრი პრობლემაა. პოლიტექნოლოგების პიარია და მეტი არაფერია. პოლიტექნოლოგები არ ვიცი, შეიძლება თვითონაც ყავთ, რომლებიც აი ამას ურჩევენ, რომ რადიკალური, ასე ვთქვათ, ზიზღის ელექტორატის დაკარგვა არ ღირს და ამიტომ უკომპრომისო იერებით უნდა წარმოდგეთ თქვენი ამომრჩევლის წინაშეო. შეიძლება ეს არის პოლიტექნოლოგია, მაგრამ მე გეუბნებით, ძალიან ბევრი პრობლემაა დაწყებული იმით, რომ რუსეთის აგრესიის შედეგად ჩვენ მართლა ძალიან მძიმე დარტყმა მივიღეთ და ძალიან მძიმე სამხედრო დანაკარგები მივიღეთ ჩვენ და ეხლა თუ ვიღაცა სიამოვნებს აი ამ სიტყვის თქმა, რომ ჩვენ დავმარცხდით, კი ბატონო, მათ შეუვლიათ ეს თქვან, რომ ჩვენ დავმარცხდით. ჩვენ არ გაგვიმარჯვია, არაფერი კარგი ჩვენ აგვისტოში არ მიგვიღია, მაგრამ ჩვენ არ დავმარცხდით. იმიტომ რომ ეს ბრძოლა არ დავმარცხდით, იმიტომ რომ ეს ბრძოლა გრძელდება, ეს ბრძოლა არ არის დამოკიდებული იმაზე, ვინ იქნება ხელისუფლებაში, ეს ბრძოლა გაგრძელდება მანამდე, სანამ როგორც აღმოსავლეთ ევროპიდან და როგორც ყველა თავის ოკუპირებული ტერიტორიებიდან და როგორც საქართველოდან სამი ბაზა გაიყვანეს, ისე არ გაიყვანენ თავის ბაზებს სოხუმიდან და კი, მაგრამ დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს ვთქვათ აგვისტოს შედეგები და შესაძლებელია ეს არის სწორედ ის თემა, რომელიც თავისუფლად აძლევს ამ ადამიანებს რთული შედეგი გვაქვს სახეზე, რუსეთის აგრესიის და რუსეთის ინტერვენციის შედეგად უამრავი რთული შედეგი გვაქვს სახეზე. და ამ რთულ შედეგებს კიდევ უფრო გართულება კი არ უნდა. ამ ხალხს დღეს ის კი არ უნდა, რომ ის ეკონომიკა, რომელსაც მართლაც კბილით უჭირავს ქვეყანას თავის ეკონომიკური ცხოვრება, იმიტომ რომ მართლა ძალიან რთული ვითარებაა, მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი, თვითონ საქართველოში წარმოშობილი პრობლემები და ამის გამოსწორება უნდა ხალხს. ხალხს მართლა სამუშაო ადგილები უნდა, ხალხს მართლა ნორმალური ვითარება უნდა. თუ რამე გამოსასწორებელია ნებისმიერ სფეროში, იმის გამოსწორება უნდა და ამისთვის უნდა ოპოზიციის ოპონენტი რო გყავდეთ, ეხლა გეტყოდათ, რომ ეხლა გაგახსენდათო მაინც და მაინც, რომ ეს ხალხი ამდენი ხანი გაგეკეთებინათ ეს ყველაფერიო. არ გაგვახსენდა, ქალბატონო იგა, ჩემ წინა რესპონდენტს გაახსენდა ეხლა, იმიტომ რომ ის იყო იმ მთავრობის და იმ ხელისუფლების წევრი, რომელსაც 300 მილიონი ქონდა ბიუჯეტის სულ. თქვენმა წინა რესპონდენტმა ასეთი კითხვა დაგიტოვათ. დავიჯეროო, რომ მართლიაო, რომ პრეზიდენტი, რომელმაც ვთქვათ აგვისტოს ომის შედეგად რომლის ქვეყანამაც დაკარგა კიდევ დამატებით ტერიტორიებიო, მართლა ყავდა თუ არა ჩამოყვანილი ის მასაჟისტიო. ეს იყო მისი კითხვა, მე უნდა გავიმეორო, თუმცა ამ თემაზე წინა გადაცემაში შემიძლია შევუთვალო, რომ ტყვილია. შემიძლია შევთავაზო ტყუილია ის, რასაც საუბრობენ უკაცრავად, ქალბატონო ინგა, არც ერთი თეთრი და არც ერთი კაპიკი სახელმწიფოს ბიუჯეტიდან. მე ძალიან კარგად ვიცი ეს, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობდი. არ იხარჯება არც ფიზიოთერაპევტზე, არც სტომატოლოგზე და არც დიზაინერზე. ასეთი რამე უბრალოდ არ ხდება, ეს არის ტყვილი, არანაირი სპეცთვითმფრინავების გაგზავნა არავისთან არ ხდება. თუ ვინმეს უნდა ამ საკითხებზე ისაუბროს და თუ ვინმეს უნდა მართლა ვინმე დააჯეროს, რომ სუშიში 10000 ლარს იხდის სუშიში თურმე სააკაშვილი. ეხლა ყველამ ვიცით, რომ ეს ტყვილია, მაგრამ ეს ტყვილები არის პოპულარული ტყვილები, ეს ტყვილები არის სტიმულირებული ტყვილები და სხვათა შორის თუ მართლა ვინმეს აინტერესებს იმ დღეს, როცა ეს სამარცხვინო აქცია მოუწყვეს სააკაშვილს სუშის რესტორანთან. ეხლა გადის თუ არ ვინ ყავდა სტუმრად და ვინ ყავდა სტუმრად და რაზე იყო საუბარი? ჰიპი, დიახ, და სხვათა შორის ზოგიერთმა ტელეჟურნალისტმა, რომლის ასე ვთქვათ, იმაში მიუკერძოებლად შეიძლება ამის მერე ეჭვი შევიტანო. ეს ფაქტი ძალიან კარგად იციან, ბატონი კლაუს ჰიპის ინტერვიუს ჩაწერეს, ქალბატონი გაბრიელა ფონ ჰაბსბურგის ძალიან კარგად იციან, ისიც ძალიან კარგად იციან. ვინ ჩაწერა? არ მინდა ეხლა მე არა, ისეთი მოდური გახდა. კოლეგებზე არ ვისაუბრებ. კარგით, მეც არ მაქვს ამის სურვილი. თუ პრეზიდენტი ხვდება ინვესტორს, რომელიც მზად არის მთელი შიდა ქართლის ხილი შეიძინოს, ააგოს ახალი საწარმოები ამ პერიოდში, ამ დროს და მთელი შიდა ქართლის ხილი ჩაიბაროს და გადაამუშავოს და შექმნას პროდუქცია და ამით ადამიანები დაასაქმოს. თუ ვინმეს გონია, რომ კარგი საქმეა იქ ღრიანცელის მოწყობა და შემდგომ იმაზე ჭორაობა, რომ 10,000 ლარი გადაიხადეს, რაც ასევე ტყუილია, ძალიან შემცდარა. ასე რომ მე მგონი ჩვენც ნერვები უნდა დავიწყნაროთ, საერთოდ მაღალ ნერვების ასე ვთქვათ რეგისტრში. ნერვების გამოცდა იქნებაო, სალომე. ნერვების გამოცდა იქნება ეხლა. ესე ძალიან სასაცილოა, როცა ოპოზიციური ძალები გეგონება სამხედრო ოპერაციას გეგმავდნენ, ისე არ ვახმაურებთ ჩვენს გეგმებს და კარგით, ბატონო გოკა, ჩვენი დრო თითქმის ამოიწურა, მე მინდა დავაკონკრეტოთ შეკითხვა. ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ქალაქში ოპოზიციის მომხრეებს აქვთ უფლება შეიკრიბონ, გამოვიდნენ, გამოთქვან პროტესტი, გამართონ მშვიდობიანი მანიფესტაციები, მაგრამ მათ უნდა იცოდნენ, რომ მათზეა პასუხისმგებლობა იმ ნაწილში, რაც შეეხება ექსტრემისტულ, რადიკალურ მოწოდებებსა და მოქმედებებს. ამ ნაწილში არის მათზე პასუხისმგებლობა და ჩვენზეა პასუხისმგებლობა, რომ არც ერთი ნაბიჯით არ გადავცდეთ კანონს და ყველა ჩვენი წარსულის შესწავლები გავითვალისწინოთ. კანონს არ გადავცდეთ? არც ერთი ნაბიჯით ხელისუფლება არანაირი ნერვების თამაში არ არის, ყველას ნერვები ძალიან წყნარად აქვს. ვისაც აქვს იარაღი, ვინც არის შეიარაღებული, ვინც ამ საზოგადოებას უქმნის საფრთხეს, იმას გაეცემა, გაეცა უკვე და გაეცემა კიდე პასუხი. გაეცემა კიდევ? თუ იქნა, ქალბატონო ინგა, თუ იქნა არ გაეცემა? თუ გაქვთ ინფორმაცია, მე წეღან დავსვი კითხვა არის თუ არა თქო მე არა მაქვს ინფორმაცია, მაგრამ მე მაქვს ნდობა სამართალდამცავების, რომლებიც მუშაობენ ძალიან, ესე იგი, მკაფიოდ, კარგად, განსხვავებით იმ სამართალდამცავებისგან, რომელზეც ადრე იყო საუბარი, მუშაობენ, ასეთ პროვოკაციებს აღკვეთენ, მაგრამ თავის წილ პასუხისმგებლობას ის ადამიანები, რომლებიც რადიკალური ლოზუნგებით გამოდიან, რომლებიც ამბობენ, რომ ერთ დღეში დაამთავრებენ ხელისუფლებას და ასეთ ვითარებაში, ასეთ დროს, ესეთი მოწოდებების გაკეთება, რო არის ფართო კარის გახსნა ყველა ჯურის ექსტრემისტისთვის, პროვოკატორისთვის და მართლა შარვლის ქვეშ ფხანიებისთვის, ეს თუ არ ესმით, რომ ესეთი განცხადება, რომ ერთ დღეში დაამთავრებენ ხელისუფლებას, არის პროვოკაცია, ძალიან ცუდია. მშვიდობიანი პროტესტი კი ბატონო, ყველა ქალაქში, ყველა ქვეყანაში, ყველგან ეს ხდება, მაგრამ არანაირი ექსტრემიზმი, არანაირი რადიკალიზმი ამ ქვეყანას არ გამოადგება. მე ეხლა ძალიან სასაცილო ვიქნები თქვენ რომ დაგისვათ თქვენი საუბრის შემდეგ ეს შეკითხვა, მაგრამ სალომე ზურაბიშვილი ამბობდა, რომ ჩვენ ვიცით ზუსტად, რომ უკან დასახევი გზა არ არის და სააკაშვილი წავა. მე მინდა ბოლო ეს კითხვა იყოს ჩვენ დღევანდელ ინტერვიუში, რა განწყობა გაქვთ, რა პროგნოზს აკეთებს ხელისუფლება? გამორიცხულია, რომ თქვენ არ აკეთებდეთ თქვენთვის პროგნოზს, როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი? არც ბატონი ვიღაცა სხვა, არც მესამე ქალბატონი და არც მეშვიდე ბატონი ჩვენი მტრები არ არიან. ეს მათ შექმნეს ესეთი იდეოლოგიური კონსტრუქცია, რომ სააკაშვილი და მისი ხელისუფლება მტერია, შაჰ-აბასზე უარესია, რუსეთზე უფრო დიდი საფრთხეა, როგორც ბატონი ხაინდრავა აცხადებდა ამას წინათ და ყველა მეთოდი, ყველაფერი, ეხლა როცა ვიღაცა უფრო დიდი მტერია, ვიდრე რუსეთი, მის წინააღმდეგ ყველა მეთოდი მოსულა. აი ამ იდეოლოგიურ კონსტრუქციას ქმნიან. ჩვენთვის ეს ხალხი მტრები არ არიან. ჩვენ მზადა ვართ მათ ვესაუბროთ, მზადა ვართ ვესაუბროთ ყველაფერზე, რა ჭირდება ჩვენ ხალხს, როგორ გამოვიდეთ ეკონომიკური კრიზისიდან, როგორ გამოვასწოროთ საარჩევნო კოდექსი, როგორ შევქმნათ უკეთესი ვითარება მედიაში და ასე შემდეგ. ყველაფერზე მზადა ვართ ვესაუბროთ, მაგრამ ექსტრემისტები, პროვოკატორები და ამ ქვეყნის დამანგრეველები ვერ ისარგებლებენ ამ მომენტით, ნამდვილად ამის პირობას გაძლევთ და კარგი იქნება თუ ოპოზიციაც ამაში ჩვენთან იქნება ერთიანი, რომ პროვოკატორებს არ მისცენ გასაქანად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. მაშინ ეს იყო გიორგი გაბაშვილი. როგორც ხედავთ, ხელისუფლება არსად არ აპირებს წასვლას ყოველ შემთხვევაში განცხადებები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ, მსგავს შინაარსს ნამდვილად არ შეიცავს. მე ვუსურვებ წარმატებას ყველა პოლიტიკოსს, ყველა მხარეს, რომელიც იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ან რომელიც იქნება მომავალში. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენს ქვეყანაში. ერთ-ერთი საინტერესო განცხადება, რაც ამ დღეებში მოვისმინეთ, ეკუთვნოდა ბადრი ბიწაძეს, რომ მას ვანო მერაბიშვილმა ურჩია ქვეყნის დატოვება, რადგან პრეზიდენტი მოითხოვდა მის დასჯას. ძალიან გვინდოდა დღეს ბადრი ბიწაძისთვის დაგვესვა ეს შეკითხვა და არა მარტო ეს, თუმცა მასთან ინტერვიუს ვერ გთავაზობთ, ვინაიდან წუხელ მას ძმა თემურ ბიწაძე გარდაეცვალა. აქვე თანაგრძნობას უცხადებთ ბატონი ბადრის ოჯახს ძმის გარდაცვალების გამო. გემშვიდობებით ერთი კვირით, მომავალ კვირას 5 დეკემბერს ზუსტად 20 საათზე ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით პოლიტიკურ კვირაში. გმადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.